დილა მშვიდობის მიუხედავად იმისა, რომ ამ პარასკევსაც უქმეა მართლმადიდებელ ქრისტიანებს ანდრია პირველწოდებულის წენების დღეს ულოცავ, ეს მეორე უქმეა უკვე ამ კვირაში გამარჯვების დღის შემდეგ და მეორე მიზეზი საიმისოთ, რომ საუზმეს კი არ ამზადებდით, ან კი არ ამზადებდით თქვენი ოჯახის წევრებს გასამგზავრებლად თუ სამსახურში თავად ემზადებოდეთ, არამედ უკეთეს შემთხვევაში ხა თქვენი ლოგინებიდან ლივლებთ, უყურებთ TV პირველს, შესაძლოა არის გამონაკლისი, რომლებიც ახლა გვისმენენ რადიოს საშუალებით. თქვენ კი იცით, რომ ჩვენი მოსმენა შესაძლებელია რადიო თბილისის და რადიო ჰერეთის საშუალებით, FM 93.5 და FM 102.8. მოკლედ ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს, თქვენ გილოცავთ შედარებით გრძელ უქმეებს, ეთყობა ძალიან დაიღალა ქართველობა საიმისოთ, რომ ამდენი უქმე დღე იყოს და რაც თავარია მისწრაფება იყოს კიდევ ახალი უქმე დღეებისა. მოდი გადავხედოთ მაინც სიახლეებს, რომ დაგარწმუნოთ, რომ მიუხედავად ამდენი უქმე დღისა, ძალიან ბევრი რამ საინტერესო, მათ შორის დამაფიქრებელის ხდება ქართულ ეკონომიკაში. მსოფლიო ეკონომიკაში საინტერესო მოვლენებს აქვს ადგილი, თუმცა მანამდე რამდენიმე საინტერესო ინფორმაცია, რომელიც პროლოგისთვის გამოვიყენებ. Fitch-მა, თქვენ იცით, ეს მსოფლიოში აღიარებული სარეიტინგო კომპანია, საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციას გრძელვადიანი რეიტინგი უცხოურ ვალუტაში, BB დონეზე სტაბილური პროგნოზით მიანიჭა. სარეიტინგო სააგენტოს წინა პროგნოზი B+ იყო. Fitch-ის რეიტინგის გაუმჯობესების მიზეზად ელექტროგენერაციის ახალ ბიზნეს ასახელებს რეიტინგზე მოქმედ ნეგატიურ ფაქტორად კი კომპანიის მცირე ზომას და შეზღუდულ ოპერაციებს. Fitch-ი ასევე აღნიშნავს, რომ გარდაბნის თბოელექტროსადგურზე გასულ წელს ნავთობისა და გაზის კორპორაციის შემოსავლების 53% მოდიოდა. შეგახსენებთ, რომ კორპორაცია გარდაბნის თბოსადგურის 51%-ს ფლობს. მთავრობის მიერ კორპორაციისთვის ახალი მსხვილი საინვესტიციო პროექტების მიცემაში, რისკს ხედავთ, რადგან ის დაკავშირებულია მაღალ დანახარჯებთან, თუმცა პროექტებს, რომლებიც აქამდე განხორციელდა, კარგი მარჩვენებელი აქვს, საუბარია და მაგალითად მოყვანილია ნამაჰანჰესი, ან სახელმწიფო გარანტია, რაც ნავთობისა და გაზის კორპორაციის რეიტინგზე მოქმედების რისკს ამცირებს, აღნიშნავს სააგენტო. ცოტა ჭრელო-პეპელა დასკვნა არის, ანუ თუ კარგი მაჩვენებელი აქვს, რა არ მოსწონს და თუ დანახარჯები კომპანიაში იძლევა დაფიქრების საშუალებას, მაშინ მე მგონი ჯობს, რომ ნამახვანი კი არ მოვიყვანოთ მხოლოდ კარგ მაგალითად, არამედ პირდაპირ თქვათ, რომ არის რაღაცა პრობლემა, რომელიც გამოსასწორებელია და არა რაღაცა ორმაგი ინტერპრეტირების საშუალების მქონე დასკვნები. ამასთან Fitch-ის რეიტინგის შემზღუდავ ფაქტორად ასახელებს გაზის სექტორის მომგებიანობაზე ზეწოლას და მხოლოდ ერთი მხარის, სოკარ-გაზის მხრიდან მნიშვნელოვანი თანხის მიღებას. იგივე Fitch-მა 4 ქართულ ბანკს აქ შედარებით ნათელია, ასე ვთქვათ, ყველაფერი და კითხვის ნიშანის ნაკლები ჩანს. საქართველოს ბანკზეა საუბარი, პროკრედიტ ბანკი, TBC ბანკი და ასევე Liberty ბანკი. პირველ სამს მიანიჭა BB სტაბილური, ხოლო Liberty ბანკს B+ სტაბილური. სააგენტო პოზიტიურ ფაქტორებს შორის სტაბილურ ეკონომიკურ გარემოს და გაცვლით კურსს ასახელებს. რისკებს შორის სახელდება სესხების მაღალი დოლარიზაცია. Fitch-ი აღნიშნავს, რომ საქართველოს ბანკის აქტივების ხარისხი ადეკვატური რჩება, თუმცა პოტენციურ რისკად რჩება ზოგადად მაღალი დოლარიზაცია, რომელიც სესხების 68%-ზე მეტ შეადგენს. Fitch-ი აღნიშნავს, რომ TBC ბანკში სესხების დოლარიზაცია 66% შეადგენს, რაც ბაზრისთვის დამახასიათებელი მაჩვენებელია. გადავიდეთ მსოფლიო ბანკზე, Fitch-ის რეიტინგების შემდეგ, მან საქართველოს მსოფლიო ბანკმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი მიმდინარე წლისთვის შეამცირა და ამის მთავარ მიზეზად ეკონომიკური მაჩვენებლების არასტაბილურობა დაასახელა. ნახევარი წლის წინ პროგნოზი 5.2 იყო. მართალია, მთავრობის წევრები ბრძანებდნენ, რომ სრულად შესაძლებელი და მიღწევადი გახსნათ აღნიშნული ციფრი და მაჩვენებელი და გასული საკმაოდ უმადური თვეების მაჩვენებელი პოზიტიურ განწყობაც იძლევა და მინდა გითხრათ, რომ ეს პროგნოზი საკმაოდ იანვარ-თებერვლის განსაკუთრებით პირველი კვარტლის მერე ადეკვატურია, თუმცა მაჩვენებელი მაინც დაკორექტირდა და ამ პროგნოზის შეცვლისას მსოფლიო ბანკმა სწორედ ბოლო ორი კვარტლის ეკონომიკური მაჩვენებლებით იხემძღვანელა.
ფიქრობ, საქართველოს ეკონომიკის აღდგენისთვის საკმაოდ კარგი სამუშაო ჩაატარა, ასევე ქვეყანა კარგად გაუმკლავდა შოკებს, რომელსაც გასული წლების განმავლობაში ჰქონდა ადგილი. წელს პირველ კვარტალში ვხედავთ, რომ ექსპორტი იზრდება, ტურისტების რაოდენობა იზრდება. ამჯერად ჩვენ ჩართულები ვართ საპენსიო და დეპოზიტების დაზღვევის რეფორმაში, რაც ვთვლით, რომ ასევე დაეხმარება ეკონომიკის სტიმულირებას. ჩვენ ვხედავთ კარგ საბანკო სექტორს, თუმცა ჩვენ უნდა გავზარდოთ სამუშაო ადგილები. კერძო სექტორი ეკონომიკის მთავარი მამოძრავებელი ძალაა. სწორედ კერძო სექტორმა უნდა შექმნას სამუშაო ადგილები. ვფიქრობ, საქართველოს სწორგზაზია რეფორმების გატარების კუთხით. ჩვენ ამჯერად ნაკლებად ოპტიმისტურად ვართ განწყობილები, ვიდრე ნახევარი წლის წინ ვიყავით. ამის მიზეზი წინა წლის მესამე კვარტლის ეკონომიკური მაჩვენებელია, რომელიც არ იყო მაღალი. საქართველოს აღდგენის საკმაოდ არასტაბილურ გზაზე აღმოჩნდა. აღდგენა კი ფისკალური სტიმულებით იყო განპირობებული. ფისკალურ პრობლემებს თავი მარტივად და სწრაფად დაახციეთ. ეს არასტაბილურობა გავლენას ახდენს ჩვენს პროგნოზზე, თუმცა სამომავლოდ პოზიტიურად ვართ განწყობილი. ვფიქრობთ, მაჩვენებელი მეტი იქნება, ვიდრე ეს ბოლო 2 წლის განმავლობაში იყო. ჩვენი ოპტიმისტური განწყობა კი დაგეგმილ რეფორმებს უკავშირდება. ვხედავთ მეტად ჯანსაღ ფისკალურ გარემოს. ეს საჭიროა ახალი სამუშაო ადგილების შესაქმნელადაც, რომელიც საქართველოს ძალიან სჭირდება. ხო, ესეც ვიცით, მსოფლიო ბანკის მთავარმა ეკონომისტმა ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში გუშინდელ პრესკონფერენციაზე ბრძანა, რომ საქართველოს ახალი მოდელი სჭირდება, ეკონომიკური განვითარების მოდელი, რომელთაც მსოფლიოს არაერთი ქვეყანა ხელმძღვანელობს, მოძველებულია. ჰანს ტიმერი, ჩვენი გუნდის წევრები, საკმაოდ საინტერესო რჩევები ჩააყენა საქმის კურსში ეკონომიკური ზრდისთვის აუცილებელი პირობების შესახებ. ტიმერი ბრძანებს, რომ საქართველოს გლობალური გამოწვევების პარალელურად აქცენტი სამუშაო ადგილების შექმნაზე და ექსპორტის ზრდაზე უნდა გააკეთოს. ეკონომიკური პოლიტიკა, რომელსაც ატარებდით, ლოგიკური იყო გლობალური ეკონომიკისთვის, რომელიც დღეს უკვე შეცვლილია. საქართველოს ეკონომიკისთვის ძველი მოდელი გულისხმობდა საზღვარგარეთიდან დიდი შემოსავლების მიღებას, მათ შორის გზავნილების კუთხით, რადგან ბევრი ქართველი მუშაობს სხვა ქვეყანაში, მათ შორის საზღვარგარეთ. ასევე დიდი იყო ქვეყანაში იმპორტის მოცულობა. ეს დიდხანს არ უნდა გაგრძელდეს. ამიტომაც გჭირდება ზრდის ახალი მოდელი. ეს კი ნიშნავს პროდუქციის შექმნას იმ სექტორებში, რომლებსაც ექსპორტის პოტენციალი აქვს და რომელსაც იმპორტისთვის კონკურენციის გაწევა შეუძლია. თქვენ გჭირდებათ ზრდის ახალი მოდელი, რომელიც ტექნოლოგიურ განვითარებაზეა ორიენტირებული. ეს არ ყოფილა ერთადერთი მიმართულება, რაზეც ჰანს ტიმერმა ნინო კვინტრაძესთან, ჩვენი საინფორმაციო სააგენტო BM.G-ს რედაქტორთან ისაუბრა. მსოფლიო ბანკის მთავარი ეკონომისტი ქვეყანას სერვისების ექსპორტზე ორიენტირებას ურჩევს და ამბობს, რომ ტრადიციული საექსპორტო პროდუქტების გარდა გლობალური ბაზრისთვის საინტერესოა საინფორმაციო ტექნოლოგიების და ასევე სერვისების ექსპორტი. ექსპორტის შესაძლებლობები იმაზე მეტია, ვიდრე ვფიქრობთ. თუმცა არა მხოლოდ ტრადიციულ სექტორებში, როგორიცაა მაგალითად სოფლის მეურნეობა, ღვინო, საკვები, მაგრამ ასევე ტურიზმში, რომელსაც დიდი საექსპორტო პოტენციალი აქვს. ასევე საინფორმაციო ტექნოლოგიების კუთხით ბევრი ქართველი ახალგაზრდაა, რომელსაც კარგი იდეები აქვს და ამ სერვისის ექსპორტი შეიძლება როგორც ჩინეთის ბაზარზე, ასევე ევროკავშირში. მოკლედ, მიუხედავად იმისა, რომ წინა პროგნოზთან შედარებით მსოფლიო ბანკმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი შეამცირა, რეგიონის ქვეყნებთან შედარებით ქვეყანას ერთ-ერთი გამორჩეულად კარგი მაჩვენებელი აქვს და ამას კონსტატირებს უკლებლივ ყველა საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაცია. აქვე გაცნობთ, რომ სომხეთში მსოფლიო ბანკი პროგნოზირებს 2.7%-იან ზრდას, აზერბაიჯანში 1.9%-იანი სტაგნაციაა მოსალოდნელი, რუსეთში კი მხოლოდ 1.3%-იანი ზრდა. აი, რაც შეეხება საქართველოს, აქვე გეტყვით, რომ მსოფლიო ბანკიც და სხვა საფინანსო ინსტიტუტებიც მიმდინარე წელს ინფლაციის მიზნობრივ მაჩვენებელზე მაღალ ნიშნულზე შენარჩუნებას ელოდებიან, კერძოდ ბანკი მიიჩნევს, რომ სამომხმარებლო ფასების ინდექსი წელს 5.7%-ით გაიზრდება. ეროვნული ბანკიც მნიშვნელოვან ყურადღებას უთმობს ეკონომიკური ზრდის პროგნოზს ანგარიში, სხვა შორის ელენე კვანჭილაშვილთან ანალიტიკაში, რომელიც ძალიან საინტერესო ეთერი შედგა ზუსტად 1 კვირის წინ. კოპა გონიტაძე მისის თქვა, რომ შესაძლოა პროგნოზი გადაჭარბებითაც შესრულდეს. მინდა გითხრათ, რომ დღეს არანაკლებ საინტერესო ანალიტიკა გელოდება წინ და ამიტომ მოდი დილიდანვე შევემზადოთ და ვნახოთ ელენე კვანჭილაშვილის მომზადებული ანონსი ანალიტიკაზე. ეს
ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს. თამბაქოს ალტერნატიული პროდუქტების მიმართ იგივე შეზღუდვების დაწესება, რასაც საქართველოს ჩვეულებრივი სიგარეტის შემთხვევაში გეგმავს, გამოიწვევს ამ სფეროში ტექნოლოგიური განვითარების შეჩერებას და მილიონ მწებელს წაართმევს შესაძლებლობას გადაერთოს ნაკლებ რისკიანი პროდუქტების მოხმარებაზე. ასე აფასებს ევროპარლამენტი დღეს საქართველოში ყველაზე ხმაურიან კანონ პროექტს. ყველა პოზიცია ერთ სიუჟეტში და ბიზნესისთვის დათმობილი პირდაპირი ეთერი ანალიტიკაში. EBRD დიდი მოლოდინის მიუხედავად საქართველოსთვის ეკონომიკური ზრდის პროგნოზს უცვლელად ტოვებს. მსოფლიო ბანკი კი საერთაშორისო სავალუტო ფონდის შემდეგ საქართველოსთვის პროგნოზს ამცირებს. როგორ აფასებენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები საქართველოს ეკონომიკური ზრდის პერსპექტივას მიმდინარე და მომავალი წლებისთვის და რა გამოწვევებს ხედავენ ისინი საქართველოს ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით. ამ თემებს ვაანალიზებთ რუბრიკაში ტენდენცია. რუბრიკის ანალიტიკოსი ივაის საქართველოს ხელმძღვანელი რუსლან ხოროშვილია. ერთ-ერთ მთავარ რისკად მსოფლიო ბანკი სახელმწიფო საწარმოების ვალის მაღალ მაჩვენებელს ასახელებს. მუშაობთ იმისთვის, რომ თქვენ ზუსტად დაინახოთ, სად არის რისკი. პარასკევს 3-ზე და 11-ის ნახევარზე ანალიტიკის დროა. დღეს 3-ზე ანალიტიკას დროა. ელენე კვანჭილაშვილთან ერთად 11 საათზე კვანცალაღიძე საკმაოდ საინტერესო მორიგ ნარატივს წარმოგიდგენთ, საინტერესო და გემოვნებიანი ქალბატონებისა და საღამოს 11-ის ნახევარზე რა თქმა უნდა ისევ ელენეს დახმარებით შევაჯამებთ კვირას. როგორც გითხარით, ჩვენი მოსმენა თქვენ შეგიძლიათ ჩვენი პარტნიორი რადიოების საშუალებითაც და დაწუნებული ვარ ახლა ძალიან ბევრი გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მსმენელებს, მივესალმები ჩვენს მაყურებელს სოციალურ ქსელში, განსაკუთრებით ჩვენს ემიგრანტებს. კიდევ ერთხელ მადლობას ვუძღვნი მუდმივი კომუნიკაციისთვის, რომელიც აქვთ ჩვენთან. წარმატებებს ვუსურვებ მათ იმ ქვეყნებში, სადაც იმყოფებიან და დაწუნებული ვარ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ის მიზნები, რაც მან დაისახეს ამ ქვეყნებში, წარმატებით აუსრულდებათ. ჩვენ მუდმივად მზადა ვართ, რომ ჩვენი საქმიანი ეთერით გავაშუქოთ ყველა მათთვის საინტერესო მიმართულება. ცხადია, მათაც ულოცავ დღევანდელ დღეს, რომელიც როგორც გამოვაცხადე, არის უქმე. ყველა ანდრიას ულოცავ დღევანდელ დღეობას, ანას მივესალმები ბაბიაშვილს და მასაც ასევე წარმატებულ დღეს ვუსურვებ. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, რადიო მსმენელებს და მათ ვინც სოციალური ქსელით გვადევნებს თვალს. დღეს 12 მაისია, უქმე დღე და მაინც საქმიანად დილის დაწყებისაკენ მოიგიწოდებთ. წინ შაბათ-კვირაა და დარწმუნებული ვარ, რომ პრინციპში არა, იმედი არ მაქვს, რომ დასვენებაზე უარს იტყვით და განსაკუთრებით იქნებით მობილიზებულები მაინც და მაინც საქმეზე. თუმცა დარწმუნებული ვარ, კარგად დასვენების სურვილიც გაქვთ. ამისთვის კი მუშაობაა საჭირო. მუშაობა და მეტი შემოსავალი, იმისთვის რომ მაგალითად იმოგზაუროთ ლიანდაგზე მოსიარულე სასტუმროებს. თქვენ წარმოიდგინეთ. იაპონიამ ყველაზე ძვირადღირებული მატარებელი გამოუშვა და 10 ვაგონი არის ლუქს კლასის და თითო ბილეთის ღირებულება შეადგენს $2200 და კიდევ უფრო მეც. დაახლოებით $10,000-მდე მერყეობს ფასი. მიუხედავად იმისა, რომ მატარებელი სადგურიდან პირველი რამდენიმე დღის წინ უკვე გავიდა, მისი ბილეთები 2018 წლის მარტის ჩათვლით უკვე გაყიდულია. მოკლედ გაქვთ დრო იმისათვის, რომ მოკლედ გამოიმუშავოთ ბევრი ფული და შეძლოთ ამ მატარებლით გზავრობა. 2 ან 4 დღიანი ტურისათვის განკუთვნილი მატარებელი აღმოსავლეთ იაპონიის ირგვლივ მგზავრობას 5 ვარსკვლავიანი ფეშენობელური სასტუმროთი დასვენების საშუალებას გაძლევთ და თითქმის არანაირი კავშირი არ აქვს მატარებელს იმ სახეობასთან, რომელიც თქვენ წარმოგიდგენიათ. რომელთაც დანიშნულების ერთი პუნქტიდან მეორეში დღეს ჩვეულებრივ რეალობაში გადავადგილდებით. მატარებელი კენ ოკუიამას დიზაინის მიხედვით არის გაკეთებული და ცნობილი გახდა პორშესთან, ფერარისა და მაზერატისთან თანამშრომლობით ეს ადამიანი. მატარებელს შუშის კედლებიანი 2 ვაგონი აქვს, რომელიც აღმოსავლეთ იაპონიის ტყეების დელოებს და სანაპიროებს სილამაზით კვების საშუალებას მოგცემთ. სურვილი შემთხვევაში და შესაძლებლობის რა თქმა უნდა, რესტორანს თავისი პიანო ბარიც აქვს და კედელი სავსეა დაპროექტებული, როგორც წყნარი ოკეანის ეფექტის შექმნის შესაძლებლობას იძლევა. ასევე განსაკუთრებული არის სამზარეულოც, მზარეული ინგრედიენტებსა და კერძებს იმის მიხედვით ცვლის აღმოსავლეთ იაპონიის რომელ რეგიონშიც გადაადგილდება ეს მატარებელი. და იმ მომენტისას
მისათვის შესაბამისად არჩევს სასურველ კერძს და შესაბამისად ამ კულტურის, სადაც ის მატარებელი არის იმ დროს ლოკალიზებული. სულ 17 კუპია მატარებელში და ტრადიციული იაპონური ესთეტიკის და ფუტურიზმის ხასიათშია გადაწყვეტილი, ამბობენ დიზაინერები. და საგანგებოდ მისთვის განკუთვნილი 13 ნახევრიანი პლატფორმა გააჩნია. იმის გამო, რომ სერვისი უკიდურესად პოპულარულია, როგორც გითხარით 2018 წლამდე დაჯავშნულია, ბილეთის მისაღებად მხოლოდ საფასურის გადახდა არ არის საჭირო. აი კიდევ ერთი მიზეზი მოტივაციისათვის. მსურველებმა საგანგებოდ შექმნილი აპლიკაცია უნდა შეავსონ და გათამაშების იღბლიანი გამარჯვებულის ბილეთის შეძენა უნდა მოახერხონ როგორ. ერთადერთი რაღაც მეღიმებოდა. არა, გეცინებოდა, ქირქილები. აი, თუ გახსოვთ, ბიჭებსაც მინდა მიმართოთ ჩვენ სტუდიის ოპერატორებს, ეს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კიუბი რო არის რა. Porsche, Ferrari, Maserati, Lamborghini და ბოლოს უბრალოდ ყველა დილას დავიწყებდი ამ კიუბით, საქმიან დილას. უბრალოდ ჩვენ საეთეროს სულ დაჭირდებოდა ბოლოში. ეს გააკეთები და სადაც საკმაოდ გემრიელი ამბავი ასე რომ ლაპოს მიერ Porsche, Ferraris და Maserati-სთან თანამშრომლობით შექმნილი პროლოგი, რაზეც იგი ბრძანებდა, სწორედ ეს გახდა ჩემი ღიმილის თემა, სხვა არაფერი. მოდი ვნახოთ კიდე ამის გარდა რა იყო საინტერესო 12 მაისს ამ ქვეყანად და მთლიანად მსოფლიოში ჩვენი კალენდრის კოლაჟი. 12 მაისს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა ანდრიას უფალმა იესო ქრისტემ პირველს მოუწოდა, ამიტომაც ეწოდა მას პირველწოდებული. მაცხოვრის პირველი მოციქული პეტრე მოციქულის ძმა საქართველოში უფლის მცნებების საკადაგებლად ღვთისმშობლის დავალებით გამოემართა. მის ხსენებას საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ორჯერ აღნიშნავს 12 მაისსა და 13 დეკემბერს. 1928 წლის 12 მაისს დაიბადა ქართველი კინორეჟისორი და სცენარისტი გუგული მგელაძე. 14 წლის იყო, როდესაც გიორგი სააკაძეში პაატას როლი ითამაშა და მას შემდეგ კინოს არ დაშორებია. 1951 წელს დაამთავრა მოსკოვის საკავშირო კინემატოგრაფიული ინსტიტუტის სამსახიობო. 1962 წელს კი სარეჟისორო ფაკულტეტი. 1966 წელს მისმა მოკლემეტრაჟიანმა ფილმმა ბურთი და მოედანი მოსკოვის სპორტული ფილმების პირველ საკავშირო კინოფესტივალზე დიპლომი მიიღო. მის მიერ გადაღებულ სურათს გათენების წინ აზიის და აფრიკის ქვეყნების საკავშირო კინოფესტივალზე დიპლომი მიენიჭა. გუგული მგელაძე 10-ზე მეტი კინოსცენარის ავტორია, მის ფილმოგრაფიაში 20-მდე სარეჟისორო ნამუშევარია. ყოველწლიურად 12 მაისს მედიცინის დის საერთაშორისო დღე აღინიშნება. პროფესიული დღესასწაული გამოჩენილი ინგლისელ ქალთან ფლორენს ნაითენგელთან არის დაკავშირებული. მას მე-19 საუკუნის ბოლოს ყინიმის ომის დროს მსოფლიოში პირველი მოწყალების დის სამსახური შექმნა. 1974 წლის ექთნების საერთაშორისო საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ექთნების საერთაშორისო დღეც სწორედ ფლორენს ნაითენგელის დაბადების დღე 12 მაისი ყოფილიყო შერჩეული. პროფესიულ დღეს ვილოცავთ ექთნებს, წარმატებას უსურვებთ. ჩვენ კი დღეს წარმატება გვჭირდება, განსაკუთრებით იმ სტუმრებს, რომლებიც საქმიან დილაში იქნებიან, თუმცა დარწმუნებული რომ საქმიან დილაში სტუმრობა მათი წარმატების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება დილიდან. მოკეთ, ვის უმასპინძლებთ, როგორი არის 12 მაისის საქმიან დილა, ვნახოთ ჩვენი ანონსი. 12 მაისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ მაია ჩიტაშვილი, მეცნიერების ფესტივალის შეეხე მეცნიერებას ორგანიზატორი, ლაშა ბზარაშვილი, ფინტეკ კონფერენციის ორგანიზატორი, ელენე ჩომახიძის სამართლის რუბრიკის სტუმარი, სალომე ბახსოლიანი, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატის იურიდიული დეპარტამენტის უფროსი იქნება. სტუმრობს აკაკი ხელაძე, საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის რექტორი. ფასკუნჯებზე ნადირობას განაგრძობს შოთა დიღმალაშვილი და მორიგ სტარტაპს გაგვაცნობს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. Forbes-ის უმაგრესი ახალი ნომერი გაყიდვაშია. დაეწაფეთ. მართლა სამაგიდო Forbes-ია. მის მიმოხილვას აუცილებლად გავაკეთებთ. მანამდე არანაკლებ საინტერესო მიმოხილვა, რომელსაც ანა ლაპიაშვილი წარმოგვიდგენს. ანა, Maserati, Porsche, Paganini. აბა, ვის? სულ არ გაქვს გარანტია, რომ ერთ-ერთი ანონსი ასე არ დაიწყება. Forbes რაც შეეხება ეს ბიზნეს სიახლეების BIP version ბოლოში და ეგ არის. ბიზნეს სიახლეების მეორე კოლაჟის შემდეგ მარიამ ადამია გვიმზადებს მიმოხილვაზე დარწმუნებული ვარ, რომ მასაც აუცილებლად დაელოდება ჩვენი მაყურებელი და თავად Forbes-ის გაცნობის საშუალებაც უახლოეს საათებში ექნებათ. რაც შეეხება ბიზნეს სიახლეებს, აკლებთ საინტერესო პირველი კოლაჟი გვაქვს მომზადებული, სულ რამდენიმე წამში წარმოგიდგენთ მას.
გარემოსა და ბუნებრივი რესურსების სამინისტრომ როგორც ლიცენზიის და ნებართვის გამცემა ადმინისტრაციულმა ორგანომ მიიღო გადაწყვეტილება ჯორჯიან მარგანეშში საქართველოს კანონმდებლობის სრული დაცვით და სასამართლოს თანხმობით შეეყვანა სპეციალური მმართველი. კომპანია, რომელიც წლებია ფლობს მანგანუმის მადნის მოპოვების ლიცენზიას, ახორციელებს მანგანუმის გამდიდრებისა და გადამუშავების საქმიანობას სახელმწიფოს მხრიდან არაერთი დაჯარიმების და ადგილზე მძიმე ეკოლოგიური მდგომარეობის გამოსწორების მიზნით გონივრული ვადების განსაზღვრის კვლავ აგრძელებდა საქმიანობას გარემოს დაცვითი კანონმდებლობის მძიმე დარღვევით. რაც საბოლოოდ დადასტურდა მიმდინარე თვეს განხორციელებული დათვალიერების შედეგად. გაირკვა, რომ მდგომარეობა როგორც მდინარის, ასევე ნიადაგის დაბინძურებისა და დეგრადაციის კუთხით არათუ გასწორდა კომპანიის მხრიდან, არამედ ბევრად დამძიმდა, რაც ადგილზე ფაქტობრივად ეკოლოგიური კატასტროფის მდგომარეობის ტოლფას სიტუაციას ქმნის. შესაბამისად, კანონმდებლობის მოთხოვნათა სრული დაცვით სამინისტროს მხრიდან მოთხოვნილია შუამდგომლობა სამართლიანად აკმაყოფილებული იყოს სასამართლოს მიერ და კომპანიაში შეყვანილია სახელმწიფოს მიერ დანიშნული სპეციალური მმართველი, რომელიც იქნება პასუხისმგებელი სიტუაციის ეტაპობრივ გამოსწორებაზე. ამასთან მისასალმებელია, რომ გარემოს დაცვის სამინისტრომ კომპანიას არ შეუჩერა საქმიანობის ნებართვა და ლიცენზია, რაც თავისთავად აარიდებს ქვეყანას საწარმოო პროცესის შეჩერებას. ხაზგასმით გვინდა აღვნიშნოთ, რომ კომპანია ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს ფუნქციონირებას, არ ემუქრება დათხოვნა მომუშავე პერსონალს და ეტაპობრივად კომპანიის სპეციალური მმართველის მიერ წარმოდგენილი იქნება გეგმა გრაფიკის სიტუაციის გამოსწორებისათვის. სპეციალურ მმართველად წარმოდგენილი და დანიშნულია ნიკოლოზ ჩიქოვანი, რომელსაც გააჩნია დიდი გამოცდილება ფეროშენადნობთა ქარხნის მუშაობისა, კარგად იცნობს ასევე ჯორჯიან მანგანეშში არსებულ პრობლემებს და ვფიქრობთ, ის დროულად შეძრებს მძიმე ეკოლოგიური მდგომარეობის ეტაპობრივ გამოსწორებას ჭიათურასა და ზესტაფონში. დღეს, როდესაც საქართველოს აქვს პრეტენზია იყოს ერთიანი ევროპული სივრცის ნაწილი და დაიცვას ადამიანი მძიმე ეკოლოგიური მდგომარეობისაგან, ყველა კომპანიამ უნდა გაითავისოს, რომ საქმიანობისას, გარდა კომერციული მოგებისა, სპეციალური და გარემოს დაცვითი პასუხისმგებლობის საკითხები უნდა მოაწესრიგონ. სწორედ ასეთი არის განმარტება გარემოს დაცვის სამინისტროსი, რომელმაც, როგორც მოგახსენეთ, მანგანეშში წარმომადგენელი დანიშნა. მიუხედავად ყველაფრისა, რომ არაერთხელ გაუკვირვები ვარ სახელმწიფო სტრუქტურებს, სამინისტროებს და სხვადასხვა დაწესებულებებს, პერიოდულად კერძო დაწესებულებების ხდებოდა მათ რიგში, გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს ამ განცხადებამ, მე მგონი ყველა რეკორდი მოხსნა, კიდევ ერთი ამონარიდი, რომელიც ახლა ანამ გააკეთა, გახლავთ სწორედ მათი განცხადებიდან, სადაც ისინი საკუთარ გადაწყვეტილებას მივესალმებით, რომ გარემოს დაცვის სამინისტროს კომპანიას არ შეუჩერა საქმიანობის ნებართვა და ლიცენზია. ანუ თავიანთ გადაწყვეტილებას მიესალმებიან. ხაზგასმით გვინდა აღვნიშნოთ, რომ კომპანია ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს ფუნქციონირებას, არ ემუქრება დათხოვნა მომუშავე პერსონალს და ეტაპობრივად კომპანიის სპეციალური მმართველის მიერ წარმოდგენილი იქნება გეგმა გრაფიკი სიტუაციის გამოსწორებისთვის. უკაცრავად, მაგრამ კერძო საკუთრების ძირითადი საფუძვლები მაგ სამინისტროში ხომ არ დამოიწყებიათ. და კიდევ მეორე, მინიმუმ ეჭვმეპარება, რომ ეს არის გარემოს დაცვაზე ზრუნვა, მთელი იმ ისტორიიდან, პრეისტორიიდან გამომდინარე, რომელიც ამ ჯარიმის ირგვლივ შეიქმნა. ამასთან დაკავშირებით წერდა Forbes-ი, ამასთან დაკავშირებით იუწყებოდა ჩვენი მედია. ეს არის ბიზნესი, რომელიც არის ტოპ ექსპორტიორი ამ ქვეყნისა, რომელიც ერთ-ერთ მთავარ ძირითად პროდუქტს სავალუტო შემოსავლებს, ლარის სტაბილურობისათვის კეთილმღებელ პირობებს, ათასობით დასაქმებული ადამიანები ქმნის და შესაბამისად მინიმუმ გამოთქვა ვეჭვს, რომ ამის უკან არ დგას კონკრეტული ბიზნეს ინტერესები. მე ვეცდები უახლოეს მომავალში, ეს ყველაფერი ცხადია, გამომყარო კონკრეტული ფაქტებით. გარკვეულ ინფორმაციებს ისედაც არ უჩივი და მხოლოდ ამის შემდეგ ბუნებრივია ექნება კომუნიკაცია, რა თქმა უნდა პირველ რიგში სამინისტროს პატივცემულ წარმომადგენლებთან, რომელიც ესეთი უნიკალური ნარატივით და განცხადებებით გამოდიან საზოგადოების წინაშე.
ანა, ჯობს რომ გააგრძელო. ჩვენ არაერთხელ ქონია ინფორმაცია ამ თემასთან დაკავშირებით და ისინი თავადაც აღნიშნავენ, რომ იმ საკანონმდებლო ბაზაზე, რომლის თანახმადაც მოწყვეტება ეს კომპანია, გარკვეული ცვლილებები არის შესატანი და სწორედ აი ამ პროცესის პარალელურად ისინი ღიად საუბრობდნენ, რომ უნდა მოხდეს გადახედვა ამ საკითხის, თუმცა ჯერჯერობით ამ თემასთან დაკავშირებით მათგან რაიმე სიახლე ყოველ შემთხვევაში საკანონმდებლო ჩარჩოში ცვლილების არ ყოფილა. ისევე როგორც ჩვენ უნდა დაველოდოთ ჯორჯიან მანგანიზის განცხადებასაც, იმედი მაქვს, რომ კომპანია გამოეხმაურება ამ განცხადებას, მანამდე კი მიესალმოს სამინისტრო საკუთარ გადაწყვეტილებას საკუთარვე განცხადებაში. ორივე მხარის პოზიცია ნამდვილად საინტერესოა და ვფიქრობ, რომ საქმის კურსში ვიქნებით ჩვენ უახლოეს პერიოდში ამ თემებთან დაკავშირებით. და კიდევ ერთი მაღალი რისკის საწარმოებში შრომითი უსაფრთხოების პრევენციისათვის მონიტორინგის ჯგუფი შეიქმნება და მომავალი კვირიდან მუშაობას უკვე შეუდგება ჯგუფი, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს და ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექციის სპეციალისტებით დაკომპლექტდება. ეს გადაწყვეტილება შრომის უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონზე მომუშავე ჯგუფის შეხვედრაზე იყო მიღებული, რომელსაც თავის მხრივ დავით სერგეენკო და გიორგი გახარიაც ესწრებოდნენ. რაც შეეხება ახალ კანონპროექტს შრომის უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობის დაცვის შესახებ, მასზე მუშაობა დასკვნით ეტაპზეა და მაღალი საჭიროებებიდან გამომდინარე ფორსირებულად უახლოეს პერიოდში დასრულდება და პარლამენტს განსახილველად გადაეგზავნება. აღნიშნულია იმ მედიისათვის გავრცელებულ ინფორმაციაში, რომელიც სწორედ ამ შეხვედრის შემდეგ საზოგადოებას მიაწოდეს. მიმდინარე წლის პირველ 3 თვეში, პირველ კვარტალში საქართველოში გადმორიცხული ფულადი სახსრების მოცულობამ კი 22.3%-ით მოიმატა. ამის შესახებ ეროვნული ბანკის მაისის მონეტარული პოლიტიკის ანგარიშია ნათქვამი. ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ იზრდება ასევე ევროკავშირის ქვეყნებიდან სწრაფი ფულადი ტრანსფერების მოცულობა, რაშიც დიდი წვლილი აქვს საბერძნეთიდან და იტალიიდან გადმორიცხვებს. ფულადი გზავნილები იზრდება ასევე ისრაელიდან, შეერთებული შტატებიდან და თურქეთიდან. Japan Tobacco International მიიჩნევს, რომ საქართველოში თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტზე მუშაობა დაჩქარებულად მიმდინარეობს და საწარმოო პროცესის სპეციფიკა სრულად არის იგნორირებული. კომპანია განცხადებას ავრცელებს, რომელშიც აღნიშნულია და გამახვილებულია ყურადღება იმაზე, რომ თამბაქოს ნაწარმისა და სატრანზიტებულ შეფუთვასა და კოლოფზე თამბაქოს მოხმარების შედეგად გამოწვეული დაავადებების ფოტოების დატანაზე, რაც შესაძლოა 2018 წლის 1 იანვრიდან გახდეს სავალდებულო. ცვლილებებით თუ ის მესამე მოსმენით იქნება მიღებული, კოლოფზე ბრენდის წარწერა დაშვებული იქნება მხოლოდ ქართული ესოებით და თანაც სტანდარტული შრიფტით, ანუ ყველგან ერთი და იგივე შრიფტი უნდა იყოს გამოყენებული. GTI-ში აცხადებენ, რომ კომპანია მიესალმება რეგულაციებს, რომელიც საერთო საზოგადოებრივ ინტერესებს ემსახურება და თანხმდრაში როგორც სახელმწიფოს გაცხადებულ მიზნებთან, ასევე კერძო სექტორის მიერ კანონიერ ინტერესებთან და ეფუძნება ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის საერთაშორისო და აღიარებულ უკეთესი რეგულაციის პრინციპებს, თუმცა მასში არსებული ზოგიერთ მიმართულებასთან დაკავშირებით GTI-ის პრეტენზიები აქვს. Dimitri Kumsiშვილი კორეის რესპუბლიკის სტაგნაციისა და ფინანსთა მინისტრის მოადგილე შეხვდა. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით შეხვედრაზე განხილული იყო საქართველოს და კორეას შორის ორმხრივი ეკონომიკური თანამშრომლობის საკითხები. აღინიშნა ისიც, რომ დადებითი დინამიკის მიუხედავად არსებობს განვითარების დიდი შესაძლებლობები. კორეის რესპუბლიკის მთავრობა დაინტერესებულია საქართველოსთან ურთიერთობების გაღრმავებით, ქვეყანაში არსებული საინვესტიციო პოტენციალის ათვისებით და ნესკრახისის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საინვესტიციო პროექტი სწორედ კორეის თანამშრომლობით ხორციელდება. ამ პროექტში მონაწილეობს კორეის სახელმწიფო კომპანია Kiwoteri. გარდა ამისა, ჩვენ ვისაუბრეთ აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალის დერეფნის გაუმჯობესების პროექტზე და სამხრეთ-ჩრდილოეთის საგზაო სატრანზიტო ინფრასტრუქტურის განვითარების პერსპექტივაზე. ამბობს დიმიტრი ქუმსიშვილი. შეხვედრაზე თავის მხრივ კორეულმა მხარემ გამოაცხადა დიდი ინტერესი და მზაობა, რათა საქართველოში განახორციელოს სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პროექტები ქვეყნის ეკონომიკის სხვადასხვა სექტორში. შეგახსენებთ ამ ინფორმაციას თავად ფინანსთა სამინისტრო ავრცელებს. დეველოპერული კომპანია ტერასა ჯგუფი მწვანე სახურავიან კორპუსებს აშენებს. პირველი პროექტი, რომელიც ბესარიონ ჟღენტის ქუჩაზე მდებარეობს, უკვე დასკვნით ეტაპზე იმყოფება და საქმის კურსს თავად ამ კომპანიაში განუცხადეს, რომ მწვანე საფარი სახურავებზე მათ ყველა პროექტში იქნება გამოყენებული. კომპანიის პირველი პროექტი, სადაც მწვანე საფარი მოეწყობა, 9 სართულიანი საცხოვრებელი სახლია.
უცხოენების შემსწავლელი ქართული ახალი ონლაინ პლატფორმა lingving.com მომხმარებელს 5 ენის შესწავლას თავაზობს. მომხმარებელს შეუძლია როგორც ფასიანი, ასევე უფასო კურსები აერჩიოს და მისთვის სასურველ ენას დაეუფლოს. lingving.com-ში ამბობენ, რომ უმოკლეს დროში მომხმარებელი მისთვის სასურველი ენის საწყის დონეზე შესწავლას შეძლებს. თავად კომპანია ბაზარზე უკვე რამდენიმე წელი არსებობს, თუმცა გლობალური ვებსაიტი lingving.com ქსელში რამდენიმე თვის წინ გაუშვეს. ამჟამად ვებგვერდზე 20,000 ადამიანია დარეგისტრირებული. 21-დან 25 მაისის ჩათვლით ბათუმი კი რძის პროდუქტების ოლიმპიადის მასპინძელი ხდება. რამდენიმე ღონისძიება ერთდროულად გაიმართება და ის ყოველწლიური გახლავთ. წელს მე-10 საიუბილეო წელია და აჭარაში ჩატარდება. სწორედ ეს ოლიმპიადა 18 ქვეყნის 180 მონაწილე სასტუმრო შერატონში რძის პროდუქტების წარმოების ერთიან პრაქტიკას განიხილავს, გაიცნობიან სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებასაც, საკანონმდებლო რეგულაციებს და ურთიერთთანამშრომლობის ფორმებზეც შედგება საუბარი. თავად ოლიმპიადის ფარგლებში დაგეგმილია ასევე ყველის მწარმოებლების ფორუმიც, მეთხეობის დარგის მწარმოებლების კონფერენცია და რძის მეურნეობის სახელმწიფო მხარდაჭერი სისტემების და ევრაზიის ქვეყნების მეცხოველეობის დარგის წარმომადგენლების კონფერენციები. ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში გურის რეგიონში ახალი ლურჯი მოცვის ბაღები გაშენდა. კომპანია UVSBERI დანერგემომავლის პროექტის ფარგლებში ლურჯი მოცვის ბაღებს დაახლოებით 7,2 ჰექტარ მიწის ფართობზე გააშენებს და 78,000 ლარის ოდენობის სახელმწიფო დაფინანსება მიიღო მან ამისთვის. გურის რეგიონში დანერგემომავლის პროექტის ფარგლებში საერთო ჯამში 97 ჰექტარ მიწის ფართობზე ხეხილის ბაღები გაშენდა. საქართველოს მასშტაბით კი უკვე ისეთი მოცულობით არის ეს პროექტი, რომ ჯამში 16 მილიონი ლარის დანახარს გადააჭარბა. სახელმწიფო პროგრამა დანერგემომავლის ბენეფიციარმა შეფასა UVSBERI-სმა გურიაში 7,2 ჰექტარ მიწის ფართობზე გააშენა ლურჯი მოცვის ბაღი. ამისათვის მან საჩუქრად მიიღო თანადაფინანსება 78,000 ლარის ოდენობით, რაც მოხმარდა ლურჯი მოცვის ენერგიებისა და სარწყავი სისტემის შეძენას. თბილისში კი ადგილობრივ საქალაქო რეგულარულ მარშრუტებზე მოძრავი არც ერთი მიკროავტობუსი გაზზე აღარ იმუშავებს. თბილისის მერიის ინფორმაციით გაზის აპარატურით აღჭურვილი ყველა 101 მიკროავტობუსი კვლავ დიზელის საწვავზე იქნება გადაყვანილი. ფაქტი თბილისის მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის მიერ ჩატარებულმა მონიტორინგმა დაადასტურა. 2015 წლის გაზაფხულიდან შეგახსენებთ, მერიას ნებართვის მფლობელ კომპანიასთან სასამართლო დავა ჰქონდა ამ საკითხზე. ლოგიკური გადასვლა საერთაშორისო ამბებზე. თესლას სახლის ბზის პანელებიანი სახურავების ფასი 1 კვადრატულზე 21,8 დოლარი იქნება. ფასი იმაზე დაბალია, ვიდრე ეს პროგნოზირებული იყო, ამიტომ კომპანიის აქციების ფასი 1%-ით გაიზარდა. პირველ ეტაპზე თესლამ 2 განსხვავებული სტილის სახურავები წარმოადგინა. ამასთან კომპანიამ ბზის პანელებიანი სახურავების ეგრეთ წოდებული კალკულატორიც წარადგინა, რომელიც მომხმარებელს ინსტალაციის ფასის გამოთვლაში ეხმარება. სახურავებს ენერგიის წარმოების 30 წლიანი გარანტია იქნება. გერმანული ავტომწარმოებელი Volkswagen კი ავტომობილების განვითარებაში ინვესტიციების გაზრდას და 2025 წლისათვის ელექტროავტომობილების წარმოების მიმართულებით ლიდერობას გეგმავს. ინვესტიციის მოცულობა $3 მილიარდ გადააჭარბებს. კომპანია 2018 წლისათვის ბაზარზე ელექტროავტომობილის 10-ზე მეტი ახალი მოდელის წარმოდგენას გეგმავს, 2025 წლისათვის კი 30-ზე მეტი მოდელის. ახლა დღევანდელ დღის წესრიგსაც გადავხედოთ. იქიდან გამომდინარე, რომ უქმე დღე გვაქვს, არც ისე დატვირთული იქნება შესაბამისად, თუმცა რამდენიმე ამბავი თქვენთვის მაინც შევარჩიეთ. 9 საათზე თბილისის ფუნიკულიორის კომპლექსში საქართველოს ბალტიის ქვეყნების და ესეთი ქვეყნების ადვოკატთა ასოციაციების საერთაშორისო კონფერენციის გახსნა. 11-ის ნახევარზე სასტუმრო რუმს ჰოტელში ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტი და CRRC საქართველოს მედიას 2017 წლის აპრილში ჩატარებული საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგების პირველ ნაწილს წარუდგენენ და 12 საათზე სასტუმრო რუმში Soul Festival 2017-ის ორგანიზატორები მხარდამჭერები და ქართველი არტისტები ფესტივალის დეტალების გასაცნობად მედიის წარმომადგენლებთან გეგმავენ შეხვედრას. მოკლედ შეგიძლიათ რომ დაგეგმოთ ეს უქმეები და მომავალი კვირიდან უკვე ფესტივალთან დაკავშირებით დაგეგმოთ დანარჩენი თითქმის ორთვიანი მარათონი, რომელიც მას უკავშირდება. Soul Festival-თან დაკავშირებით შოთა უფრო მეც სიტყოდა, თუმცა ის ჯერ არ არის და შემოგვიერთდება სულ რამდენიმე წუთში, სწორედ ამიტომ გიორგი გაგოცნობს ვალუტის კურსს ძალიან მალე.
კვირას არასასიამოვნო ტრენდით ხურავთ, ლარი იაფთება ყველა ვალუტების მიმართ, გარდა უზბეკური სუმისა და ახალზელანდიური დოლარისა. ეს არ არის მგონია დიდი შეღავათი, თუმცა არც ცვლილება არის რაიმე ტიპის დრამატული, ლარი პერიოდულად ხან გაუფასურდება და ხან გაძვირდება. ლარი ნახევარი თეთრით გაიაფთა და მისი ფასი 2 ლარი და 54 თეთრია. ევროს მიმართაც დაახლოებით იმდენი თვე გაიაფთა ლარი და 1 ევროს ფასი 2 ლარს და 75 ნახევარ თეთრს ოდნავ ჩამოვარდება. ბრიტანული გირვანქა სტერლინგი უძრავია და მისი ფასი კლავინდებურად 3 ლარს და 55 ნახევარ თეთრს. აღწევს აზერბაიჯანული მანათი მნიშვნელოვნად თითქმის თეთრნახევრით გაძვირდა და ლარი და 45 ნახევარი თეთრი ღირს. თურქული ლირა ნახევარ თეთრზე ოდნავ მეტით გაძვირდა და 68 თეთრზე მგვალდება. 100 რუსული რუბლი კი მთელი 8 ნახევარი თეთრით გაძვირდა და მისი ფასი 4 ლარსა და 28 თეთრს აღწევს. უცხოურ სავალუტო ბაზრებზე სავაჭრო კვირის დახურვამდე ცოტა დრო რჩება და ვნახოთ საიდკენ მიდის ტრენდი. დოლარი ფაქტობრივად ბრეიქ-ივენზე მაღლა ძირითადად სავალუტო კალათის მიმართ ეკონომიკური მაჩვენებლების კარგია, თუმცა მისი გაძვირება მაინც შეფერხებულია და გრაფიკი ბრტყელია. მცირე დევიაციით ზევით გაძვირების შეფერხება გამოიწვია ტრამპის გადაწყვეტილებამ, FBI-ის შეფის ჯეიმს კოვეის მოხსნასთან დაკავშირებით ინვესტორები ეჭვობენ, რომ ეს ფაქტი გადაავადებს ტრამპის ადმინისტრაციის ეკონომიკური პოლიტიკის გატარებას, რომელიც საგადასახადო რეფორმას და დერეგულირებას მოიცავს. შედეგად ევროს ფასი დოლარსა და 8.9 ცენტრს ოდნავ აღემატება. მნიშვნელოვანი ვარდნაა ამ კვირის დოლარსა და 10 ცენტის ნიშნულიდან. გირვანქა სტერლინგი შედარებით მნიშვნელოვან გაიაფებას აჩვენებს. გუშინდელთან შედარებით თითქმის 9 ცენტს და დოლარი და 28 ცენტისკენ არის. სამაგიეროდ ოდნავ მოძლიერდა დოლარის მიმართ აპრილის შუა რიცხვებში. აპრილის შუა რიცხვებიდან მნიშვნელოვნად გაიაფებული იენი და 1 დოლარის ფასი 114 იენზე დაბალია. ბიტკოინი განაგრძობს აღმაფრენას და 1854 დოლარი ღირს. გუშინდელი დღე 1785 დოლარი დაიხურა და საუბარია ერთ დღეში დაახლოებით 60 დოლარიან გაძვირებაზე. არა და სულ რაღაც მარტში 900 დოლარის მიდამოებში იყო. ანუ ფასი 2 თვის მანძილზე თითქმის გაორმაგებულია. ყველას გვეგონა სადღაც წავიდესო მეტი მაღლაო და ბატონო თუ არ წავიდა. ანა მე მაინტერესებს ჩემთვის განსაკუთრებულად საინტერესო თემა არის ბოლო პერიოდია გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ პოლიტიკოვსკაიას ქუჩის მიდამოებშიც კარგი ამინდია. არაჩვეულებრივი, მზიანი, გამწვანებული და რა თქმა უნდა დილით განსაკუთრებული სიწყნარით. როგორ იქნება დღის განმავლობაში ამინდი, ამას უკვე ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე რამდენიმე წამში გავიგებთ. უმეტესად უნალექო დღე გველოდება დღის განმავლობაში და როგორც გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, დღეს ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დროგამოშვებით პრობლემების მომატება დასავლეთ საქართველოში უმეტესად უნალექო, თუმცა ზოგან ხანმოკლე წვიმა იქნება აღმოსავლეთ საქართველოში. ზოგან იქროლებს დასავლეთის მცირე ქარიც. სოხუმში უმეტესად უნალექოთ ჩაივრის დღე და 17 გრადუსი იქნება, ბათუმში 16 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ქობულეთში 17 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში კი 24. ზუგდიდში 21 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, 23 გრადუსამდე გათბება ჰაერი ოზურგეთში, ონში 20 გრადუსი დაფიქსირდება, გორში კი 21. თუმცა აქ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მცირე წვიმასაც ველოდებით. ცხინვალშიც იწვიმებს და 21 გრადუსი იქნება, მარნეულში ასევე მცირე წვიმა მოსალოდნელი და 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევ როგორც რუსთავში, მაგრამ ამ შემთხვევაში წვიმა უკვე აღარ არის და უნალექო დღეს ველოდებით. ახალციხეში შესაძლოა ხანმოკლე წვიმა იყოს და თან ზელჭექის, თუმცა 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი. უნალექოთ ჩაივლის დღე ბორჯომში და აქაც 21 გრადუსი დაფიქსირდება. ბაკურიანში კი 18 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, ისე როგორც ახალქალაქში და ორივე შემთხვევაში ხანმოკლე წვიმას. სტეფანწმინდაში შესაძლებელია ხანმოკლე წვიმაც იყოს და 13 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში კი 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი, რაც შეეხება დედაქალაქს. დროგამოშვებით ღრუბლიანების მატებას ველოდებით, თან ხანმოკლე წვიმასაც იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 20 გრადუსი იქნება.
მადლობა ანას, ველი თმაში ჩვენს ლოკაციაზე, ჩვენ სულ მალე დაგიბრუნდებით. მოკლე რეკლამის დრო არის, საქმიანი დილაში ჩვენი პირველი ბლოკი დასრულებულია, თუმცა წინ საკმაოდ საინტერესო 2 საათ ნახევარი გელით სუპერ საინტერესო სტუმრებთან ერთად დაგდროებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილით განმაგრძობთ გამოშვებას. გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ერეთის და თბილისის საშუალებით. შეეხება მეცნიერებას ფესტივალი ხვალ გაიხსნება, რომელშიც 120-ზე მეტი მოსწავლე მიიღებს მონაწილეობას. ახალგაზრდა მეცნიერები და წარმატებული მოსწავლეები დამთვალიერებელს სხვადასხვა ტიპის აქტივობას და სამეცნიერო პროექტებს შესთავაზებენ. თავად ამ ღონისძიების ძირითადი ნაწილი 2 საათიან პროგრამას დაეთმობა, რომლის განმავლობაშიც არაერთი ექსპერიმენტი ჩატარდება. მეცნიერებას ჩვენ საქმიანი დილაში შევეხებით ნინი ლონგურაშვილი რამდენიმე წუთში შემოგვიერთება და ამ ექსპერიმენტებიდან ერთ-ერთს იმედია რომ ჩვენს ეთერშიც ვნახავთ, თუმცა იქამდე თავად ამ ფესტივალის შესახებ და იმ სიახლეებზე, რომელსაც მოსწავლეებს უმზადებენ. მაია ჩიტაშვილი მეცნიერების ფესტივალის შეეხება მეცნიერების ორგანიზატორი გსტუმრობს საქმიან დილაში. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. საიდან გაჩნდა იდეა, რა ასაკის ბავშვები არიან და რას ნიშნავს მეცნიერებასთან შეხება, როგორ შეიძლება? ცოტა ისე ჟღერს არა დილიდან მეცნიერების შეხება შეიძლება რთული იყოს და თავი ამოცანაც ეს იყო რომ ის რაც ანონსის მერე არაფერი არ ჟღერს დილით. სამწუხაროდ მე არ მესმოდა, მაგრამ ხედავდი რა შეიძლება დაძაბული ყოფილიყო, მაგრამ მოდი ჩვენ ცოტა გავხალისდეთ, დაუბრუნდეთ მეცნიერებას. ეს იქნება იდეა წამოვიდა, საიდან წამოვიდა, დაისვა კითხვა და დემირელის სახელობის კოლეჯიდან წამოვიდა იდეა, რომელიც ნამდვილად გენიოსების ამჭედლოა და ის რაც ხშირად ჩვენება რომ რთულია, შეიძლება მეცნიერებამდე მისვლა არ არის შენი საქმე, ბავშვები ბავშვურ ენაზე თავიანთ თანატოლებს აუხსნიან ძალიან მარტივ და გასაგებ ენაზე, თუ რა არის მეცნიერება და რომ ის მეცნიერებაში ჩართვა ძალიან მარტივი ყოფილა. ყველაფერი ეს კი ჩვენ ხვალგველოდება, წარმოდგენილი იქნება 35-ზე მეტი პროექტი, ესენი არ იქნება მხოლოდ სამეცნიერო პროექტები და ექსპერიმენტები, არამედ ჩვენ თავი მოუყარეთ ერთად სხვადასხვა გამომგონებლებსაც, რომლებიც დამთვალიერებლებს ძალიან საინტერესო გამომგონებებს აჩვენებენ. ძალიან კარგია. ძირითადად რა მიმართულებებზე არის, როგორც ვთქვი, ქიმიის ლაბორატორია არის. ერთ-ერთი გამორჩეული და განსაკუთრებული. ერთ-ერთი გამორჩეული კი არის ქიმიის მიმართულება, მათემატიკა იქნება, ბიოლოგია იქნება და მე რატომღაც ყველაზე მეტად უფრო მომწონს ფიზიკა. იმიტომ ფიზიკის მე თვითონაც აღმოვაჩინე თურმე წყალზეც გავლა კი შეუძლია ადამიანს, ისეთი საინტერესო ექსპერიმენტი შემოგთავაზეს ადამიანებმა. გიორგი არ ცოტა გაგიკვირდა ხო და ესე სკეპტიკურად შეხედე, მაგრამ რომ მოვლენ ბავშვები აუცილებლად დარწმუნდებიან რომ შეიძლება წყალზეც გაიარონ. იქნებ მაია ხო სამივე ერთად რაღაცაში ნინი ლონგურაშვილმა დაგვარწმუნოს, შემოდის ახლა. წყალზე რო იდგეს ახლა ნინი. ხო, ნინი წყალზე ნაკლებად წარმომიდგენია, უკეთეს შემთხვევაში გიორგი ფრიდას ასული დაიკავოს ხელში გუშინდელივით, მაგრამ არ ვიცი ხა ეს რასთანა გვაქვს საქმე, რაღაცას თვითონ გვეტყვის, ფაქტია რომ შეიკაზმა. კი, ქიმიის ლაბორატორია, ხმა ყველას გვესმის, ნინი კიდევ ერთხელ დილავშიდობის და გისმენთ. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელსაც. მე ვიცი რომ ეფექტურად გამოვიყურებ აი ამ ხალათში და აი ამ სათვალეში, მაგრამ არანაირი შეხებაში არ მოვდივარ ქიმიასთან და ამ მეცნიერებასთან, მიუხედავად იმისა რომ დედა ჩემიც ქიმიკოსია და მამა ჩემიც ჩემი მეცნიერებასთან შეხება ნულის ტოლფასია და არც არანაირი შეხებაში მოვდივარ მენდელეევთან. აი ვინც მოდის მენდელეევთან შეხებაში, აი ახლა ეს ადამიანები ჩემ გვერდით დგანან. აქ არის 6 მომავალი მეცნიერი ჩემ გვერდით, აი აქ ცეცხლის უკვე დაანთეს და იმედია რაიმე მსხვერპლით არ დავამთავრებთ პირდაპირ ეთერს. რა ხდება? მოკლედ რომ ითხრათ, აი რა პროცესი მიმდინარეობს? ამ რეაქციაში ეს არის კალციუმის გლუკონატის რეაქცია, გაცხელებით იშლება და ამოდის ესეთი გრძელი გველები. და თლიანი არსი ეგ არის ამ რეაქციის. სილამაზით გამორჩევა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ეს მომავალი მეცნიერები აქ კიდევ რამდენიმე ექსპერიმენტს გვაჩვენებენ. გამარჯობა სალომე. მე დილიდან აქ მივხვდი რომ გენდერული თანასწორობა არ არის დაცული, იმიტომ რომ მე ერთადერთი გოგო ქიმიკოსი ყავთ და მომავალი მეცნიერი, თუმცა მე ვიცი რომ ეს გენდერული თანასწორობა გათანაბრდება. კარგი, აბა გვიჩვენე, რა ექსპერიმენტს ატარებ ახლა შენ? როგორც ვიცი, ძალიან ეფექტური და ფერადი არის ეს პროცესი. თეორი გამოიყოფა ახლა და ვიზუალისტის ბუშტი გაიბერება. და აი რა არის ეს? შევრეთ სოდა და ძმარი, რის შედეგადაც გამოიყოფა CO2. აი ნახე. რომელიც ბერავს ბუშტს. და ეს ბოლომდე გაიბერება.
მაგრამ არ გასკდება. მაგრამ არ გასკდება. კარგი, მე ახლა გადავალ კითხვით დათო რიჟინაშვილთან, მე-11 კლასელი მომავალი მეცნიერი, რომელიც ყველაზე ეფექტურ პროცესს გვიჩვენებს ახლა ჩვენ. რა უნდა გაგვიკეთო და 1-2 სიტყვით ფესტივალის შესახებაც რომ გითხრა, რამდენი ცდა უნდა ჩაატაროთ ფესტივალზე? ფესტივალზე იქნება დაახლოებით 12-მდე ცდა, ყოველ ცდას დაახლოებით ერთი წყვილი მეცნიერი ეყოლება თან. შეგიძლია პარალელურად რო აკეთო, მაყურებელმა ნახოს რა ეფექტურია. ეს რეაქცია ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური რეაქცია შეიძლება ვანახოთ ჩვენს მაყურებელს და ვანახოთ რა იქნება ხვალე 4 საათიდან 8 საათამდე ამ ფესტივალზე. იქნება ამ რეაქციისნაირი ბევრი ნაცნობი და ასევე უცნობი რეაქციები. ხო კი კონკრეტულად რეაქცია რომ ნახოთ. ამ რეაქციას ეწოდება სპილოს კბილის პასტა. რატომ ეს სახელი? ვაი მე რა ლამაზია. მე მგონი გავს. ალბათ სპილო ესეთით გაიფეხავდა. მაგრამ ხორთუმს ნამდვილად გავს. შეიძლება გადავარქვათ მაშინ რეაქციას. არა, ჩემ გამო ნუ გადაარქვევთ ახლა ეს ჩემი ისე. კარგი, მე ახლა მადლობა დათო, რომ დილიდან იყავი ჩვენთან ერთად, ასეთი ლამაზი სანახაობა გვაჩვენე, მე კითხვით გადავალ. აი ამ მომავალი მეცნიერების მასწავლებელთან, რომელიც ზრდის აი ამ ახალგაზრდებს, თინათინ ბუთხოზე, რომელიც ორი სიტყვით გვეტყვის ფესტივალის შესახებ, თუ რამდენი ხანია ეს ფესტივალი არსებობს, ან საიდან გაჩნდა იდეა, რომ საერთოდ ეს ფესტივალი უნდა ჩატარდეს და რას ეძღვნება? გამშვიდობის, ჩვენი კოლეჯის, დემირელის კოლეჯის ინიციატივით ჩატარდება ფესტივალი შეეხება მეცნიერებას, რომლის მასპინძელი ორგანიზაციაც იქნება East Point. ფესტივალი გაიმართება 13 მაისს 16 საათიდან. და ყველას შეუძლია რომ მივიდეს თუ რაიმე შეზღუდული? ყველას შეუძლია რომ მივიდეს. ჩვენ გვინდა რომ მოვიწვიოთ მაქსიმალურად მეცნიერებით დაინტერესებული ახალგაზრდები, იმისათვის რომ მათ უფრო ახლოს გაეცნონ მეცნიერებას, თუ როგორც ისები ჩატარდება ქიმიაში, ფიზიკაში, ასევე ბიოლოგიაში და სხვა დისციპლინებში და რაც მათ ინტერესს უფრო მეტად გააღვიძებს და აუმაღლებს мотиваციას, რომ შემდგომში უფრო მეტი ადამიანი დაინტერესდეს საბუნებისმეტყველო მეცნიერებებით. თქვენ როგორც მასწავლებელი, როგორი ახალგაზრდები მოდიან აი ამ სფეროში, რამდენად კარგად ეგუებიან და ეჩვევიან აი ამ სფეროს? ძალიან კარგი ახალგაზრდები, მინდა აღვნიშნო, რომ ეს ახალგაზრდები აქედან ვინც მომავალი მენდელეები გვეზრდება. დიახ, ორი ნამდვილად იქნება მომავალი ქიმიკოსი, უკვე გადაწყვეტილია, ისინი ამავდროულად არიან საქართველოს ქიმიის საერთაშორისო ოლიმპიადას საქართველოს ქიმიის ნაკრების წევრები და ასევე მათი აქტიური ჩართულობით მიმდინარეობს ჩვენი მომზადების პროცესი ფესტივალის. დიდი მადლობა რომ იყავით დილიდან ჩვენთან ერთად. მადლობა მომავალ ქიმიკოსებს და მეცნიერებს რომ იყავით დილიდან და ესეთი სანახაობა გვაჩვენეთ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ხვალ East Point-ში გაიმართება ფესტივალი შეეხება მეცნიერებას სახელწოდებით 16 საათიდან 8 საათამდე გაგრძელდება დასწრება შეზღუდული არ არის. ყველა შეგიძლიათ იხილოთ მომავალი მეცნიერების ცდები, თუ რას ჩაატარებენ ეს ადამიანები და მონაწილეობას მიიღებს 120 ახალგაზრდა East Point-ში. მადლობა ნინი ლონგურაშვილს, მადლობა. სპილო სტუდიაში ვარ და კბილის პასტა წამომიღე, აუცილებლად ველოდები, მადლობა ნინი ლონგურაშვილს ჩართვისთვის. მაიასთან გავაგზავნოთ საუბარი, მიუხედავად იმისა, რომ ქიმიაზე აღარ ვიკითხავ არაფერს, დინი მეგონი. ხო, მათ შორის საორგანიზაციო თემებზეც იყო უკვე საუბარი. დემირელის კოლეჯის წარმომადგენლისგან. მაინც მაინტერესებს მე მაგალითად რაღაც სულ დღესასწაულად მიმაჩნია ნებისმიერი ესეთი დღე, როცა ახალგაზრდა მეცნიერებისკენ მიუტყვის, იმიტომ რომ გონია, რომ განსაკუთრებით ესეთი მიმართულებისკენ მიუხედავად იმისა, რომ როგორც ჩვენმა რეპორტერმა აღნიშნა, გენდერული ბალანსი დაუცველიაო, მაგასაც შევეგუები, ოღონდ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა წავიდეს აი ესეთი ტექნიკური მიმართულებით. ხედავთ ზოგადად ესეთ აქტივობას. ჩემთვის მეცნიერების ფესტივალი არის ამისი ძალიან დიდი მამოტივირებელი პლატფორმა რა. მოდით ესე შევხედოთ ამას. მე რამოდენიმე წელია ჩართული ვარ მიახლოებით მსგავს პროექტებში, იმიტომ რომ ერთ-ერთი საინტერესო პროექტი, რომელიც ამ ფესტივალის გარდა ვატარებთ ხოლმე, ეს არის ნორჩ მეცნიერთა და გაუმგონებელთა ოლიმპიადა, რომელიც 10 ჯერ ჩატარდა და უკვე მე-11-ით უნდა გაიმართოს და მასპინძლობს 30-ზე მეტ ქვეყანას, ხო? საქართველოა ხოლმე ტრადიციულად მასპინძელი და საქართველოში ჩამოდის. ცოტა სხვა კუთხით გადავდივარ, მაგრამ ვუპასუხოთ თემას. 300-ზე მეტი გაუმგონებელი ყოველწლიურად საქართველოში ჩამოდის. მე ვხედავ ინტერესს ბავშვების, კი გეთანხმებთ, რომ გენდერული ბალანსი მეტნაკლებად, ნუ ალბათ ეს კიდე სხვა თემაა, მაგრამ ინტერესი ძალიან დიდია. რასაც ვხედავ ბავშვები, ხო, მოდიან მოსწავლეები, ხო,
სკოლო ასაკიდან მე ვხედავ მათ პროგრესს, როგორ იზრდებიან. ერთ-ერთი გამომგონებელი, რომელიც ხვალ ჩაერთვება და მე გარკვეულწილად ამაყიცავად, რომ ამ ბავშვს მე თავიდანვე უყურებდი, როგორ დაიწყო გამოგონებლობა, როგორ დაიწყო მუშაობა. დღეს უკვე აქვს ისეთი პროექტი წარმოდგენილი ხვალ გამოფენაზე, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტრომ დაუფინანსა. ეს უკვე არის გარკვეულწილად პროგრესი. ეს ახალგაზრდა იქ იქნება. ეს ახალგაზრდა იქ იქნება ხვალ თანნიშანდობლივია ერთი თემას, რომ რეგიონებიდან, როცა ვიძახეთ, რომ რეგიონებში არ არის ისეთი განათლება და ვერ იღებენ საჭირო განათლებას ბავშვები, ამით აბსოლუტურად ამსხვრევს ის გამოგონებები, თუ გინდ, რომლებიც ხვალ იქნება წარმოდგენილი. ეს ახალგაზრდა ადამიანებისთვისაც არის мотиваცია, რომლებიც ამ ფესტივალზე როგორც მონაწილეები, არამედ როგორც დამთვალიერებლები იქნებიან წარმოდგენილი. მათ შორის ის პოინტი. რომელზე იწყება მაია? 4 საათზე იწყება და უღრმესი მადლობა ის პოინტს ეს არ იქნება გარკვეულწილად რეკლამა, იმიტომ რომ მათი ჩართულობა რო არ ყოფილიყო, ყველა თითოეულ ინიციატივას, თითოეულ წამოწყებას ჭირდება ფინანსური მხარდაჭერა. ესე გარკვეულწილად დაგვეხმარენ ამ მხრივ, რომ იქ გაგვემართა ეს დღესასწაული. მოდი ესე ვთქვათ, პირდაპირ რომ მეცნიერება ფესტივალი შეეხე მეცნიერებას ორგანიზატორის მაია ჩიტაშვილის მემაპატია მაია ჩიტაშვილის მადლობას უერთდებით ჩვენს ის პოინტისადმი და ყველა იმ კომპანიისადმი თუ უწყებისადმი რომელიც დაეხმარა მაიას და მის პარტნიორებს ამ ყველაფრის ჩატარებაში საშურის საქმეა და ძალიან მაგარი საქმეა. მადლობა ახალგაზრდებს, რომლებიც გვერდს უმშვენებდნენ ნინილ ონგურაშვილს და დაგვეხმარნენ ესეთი საქმიანი დილის ეთერის ჩამოყალიბებაში. მადლობა მაია. გავიდეთ რეკლამაზე, სულ მალე დაგიბრუნდებით, ვიდრე მაია ჩიტაშვილს გავაცილოთ. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით დავბრუნდით ტელეპიროლოზე და რა თქმა უნდა გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით ბიზნეს სიახლეებს გაგაცნობთ. მაღალი რისკის საწარმოებში შრომითი უსაფრთხოების პრევენციისთვის მონიტორინგის ჯგუფი შეიქმნება, სადაც ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს და ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექციის სპეციალისტები იმუშაობენ. გადაწყვეტილება შრომის უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონ პროექტზე მომუშავე ჯგუფის შეხვედრაზე მიიღეს, რომელსაც დავით სერგენკო და გიორგი გახარია დაესწრნენ. მონიტორინგის ჯგუფი ორი მინისტრის ერთობლივი ბრძანებით შეიქმნება და ის მუშაობას მომავალი კვირიდან შეუდგება. რაც შეეხება ახალ კანონ პროექტს, მასზე მუშაობა დასკვნით ეტაპზეა. ერთმნიშვნელოვნად გადაწყვეტილია, რომ განსაკუთრებით მაღალი რისკის შემცველი საწარმოების ნაწილში შრომითი ინსპექციის და ტექნიკური რეგლამენტის და ტექნიკური ზედამხედველობის სამსახურების ფუნქცია გაძლიერდება. შრომითი ინსპექცია გაძლიერდება, ამ მიმართულებით მას გაუჩნდება სავალდებულო საზედამხედველო ფუნქცია იქ, სადაც მაღალი რისკის შემცველი სამუშაოები ტარდება. ხოლო ტექნიკური ზედამხედველობის ნაწილშიც უფრო ეფექტურად ამუშავდება ის ინსტრუმენტები, რომლებიც დღეს გააჩნია სახელმწიფოს და მოხდება ამის ინსტრუმენტების დახმარება. ის რომ შრომის უსაფრთხოების საკითხები მოწესრიგებას საჭიროებს, ეს საქართველოს მთავრობისათვის ჯერ კიდევ 2012 წელს იყო ცნობილი და სწორედ ამიტომ შევიდა მნიშვნელოვანი ცვლილებები შრომის კოდექსში, დაფუძნდა რამოდენიმე ახალი სამსახური, როგორც არის შრომის ინსპექცია, როგორც არის სამმხრივი კომისია, რომელსაც პრემიერი ხელმძღვანელობს. ერთ-ერთი შემდგომი ნაბიჯი, რომელიც მიმართული იქნება შრომითი უსაფრთხოების მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, გაძლიერებისკენ, არის ახალი კანონ პროექტი. ჩვენ ფორსირებულად დავასრულეთ მასზე მუშაობა, რეალურად ალბათ რამოდენიმე ტექნიკური იურიდიული საკითხი არის დარჩენილი და მჯერა რომ უმოკლეს პერიოდში პარლამენტი მას განიხილავს. დეპოზიტების დაზღვევის სავალდებულო სისტემის შემოღების შესახებ კანონ პროექტის არსებულ ვერსიას კი საბანკო სექტორის სხვა წარმომადგენლებთან ერთად საქართველოს ბანკიც, როგორც აღმოჩნდა, არ ემხრობა. ერთ-ერთი წამყვანი ბანკის მთავარი ბანკირი ამბობს, რომ დღეს დეპოზიტების დაზღვევა არც საბანკო სექტორის და არც მომხმარებელს არ სჭირდება. მისი შემოღება გამოიწვევს არა მხოლოდ დეპოზიტებზე, არამედ სხვა პროდუქტებზე საპროცენტო განაკვეთების ცვლილებასაც. გარდა ამისა, მასთან დაკავშირებულია სხვა ტიპის რისკებიც, რაც დამატებითი ხარჯი იქნება საბანკო სექტორისათვის. გავლენა ექნება საბანკო სფეროზე, მომხმარებელზეც, ალბათ უფრო დეპოზიტების მხრივ, მაგრამ შეიძლება სხვა პროდუქტების მხრივაც განიხილება დეპოზიტების დაზღვევის მარტივი მოდელი, როდესაც ყველა ბანკს მიუხედავად მისი რისკიანობისა
ერთი და იგივე სადაზღვეო გადასახადი ექნება ჩვენ თვლით რომ ეს იწვევს ასე ვთქვათ მორალურ რისკს, moral hazards, როდესაც უფრო რისკიან ბანკებს ექნებათ იმის სტიმული, რომ უფრო სარისკო ინვესტიციები გააკეთონ, იმიტომ რომ მათი დეპოზიტების ბაზა უკვე დაზღვეულია და ასევე დეპოზიტარებს ექნებათ სტიმული, რომ მაღალ განაკვეთებიან პატარა და უფრო სარისკო ბანკებში წაიღონ დეპოზიტები და მე მგონი ეს სუბსიდიას იწვევს, ირიბ სუბსიდიას მსხვილი ბანკებიდან წვრილი ბანკების მიმართ. TBC ბანკის შემდეგ ასევე საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორიც მიიჩნევს, რომ ბანკების რაოდენობა 16-დან 5-6-მდე უნდა შემცირდეს. რამდენი ბანკი უნდა არსებობდეს ბაზარზე? ამაზე კახა კიკნაველიძეს სასახაპასუხი არ აქვს, თუმცა ამბობს, რომ მინიმალური კაპიტალის მოთხოვნის ზრდა მომავალშიც მოსაოდნელია. რამაც შესაძლოა გამოიწვიოს ბაზრიდან წვრილი ბანკების გაქრობა, თუმცა ის აღნიშნავს, რომ ეს ბანკებისათვის სერიოზული ბარიერი ვერ იქნება და პროცესს ბაზარი ბუნებრივად რეგულაციების გარეშეც დაარეგულირებს. ვიცით რომ მინიმალური სააქციო კაპიტალის ოდენობა ზღვარი გაიზარდა 50 მილიონ დოლარამდე. ალბათ მომავალში ეს ზღვარი კიდევ უფრო გაიზარდოს. მე ვფიქრობ, რომ ბანკების რაოდენობა რთული ან ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ. მე ვფიქრობ 5-6 ბანკი უკვე საკმარის დონის კონკურენცია იქნება, თუმცა ეს ბუნებრივად უნდა მოხდეს ალბათ. საუდის არაბეთის ავიაკომპანია Saudi Nesma Airlines-ი საქართველოს ბაზარზე შემოსვლის სურვილს აცხადებს. ამასთან დაკავშირებით საქართველოს ელჩმა საუდის არაბეთში და სამეფო ავიაკომპანიის ვიცე-პრეზიდენტმა ისაუბრეს. არაბულ კომპანიას რიადიდან და ჯედადიდან თბილისის მიმართულებით პირდაპირ ავიარეისების დანიშვნას სურს. ავიარეისების შესრულების დაწყება კი ივნისიდან იგეგმება, საქართველოში საზაფხულო ტურისტული სეზონის დამთავრებამდე. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ კომპანიას შესაბამისი ნებართვის მისაღებად საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოსთვის ამ დრომდე არ მიუმართავს. აპრილში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრთა ნაკადი 114%-ით გაიზარდა. სულ გასულ თვეში მგზავრთა ნაკადმა 36207 შეადგინა, მაშინ როცა 2016 წლის აპრილში 16881 იყო. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით კი აპრილში ქუთაისის აეროპორტიდან რეგულარული საჰაერო მიმოსვლა ბუდაპეშტის, მოსკოვის, კატოვიცეს, სალონიკის, ლარნაკას, დორტმუნდის, ბერლინის, მემინგემის, მილანის, ვილნიუსის, კიევის, ხარკოვისა და ვარშავას მიმართულებით განხორციელდა. აქედან ყველაზე პოპულარული მიმართულებები კიევი იყო. მისი მიმართულებით ქუთაისიდან 5599 ადამიანი გაფრილდა. აპრილის ტოპ 5-ში ასევე ვარშავა, მილანი, ბერლინი ხვდება და დორტმუნდი. 2016 წლის აპრილში კი ქუთაისის აეროპორტიდან რეგულარული საჰაერო მიმოსვლა მოსკოვის, ხარკოვის, ბუდაპეშტის, კატოვიცეს, ვილნიუსის, კიევისა და ვარშავას მიმართულებით განხორციელდა. წინა წლის აპრილის ყველაზე პოპულარული მიმართულებაც კიევი იყო და მისი მიმართულებით მაშინ 4032 მგზავრი გადაფრინდა. ეს ბიზნეს სიახლეების მეორე კოლეჟი იყო და დაპირებული Forbes Georgia-ს მაისისთვის მიმოხილვაც დადგა დრო რომ მიმოვიხილოთ. მარიამ ადამია შემოგვერდება Forbes Georgia თვეს ტრადიციულად ახალი ნომრით იწყებს და გიორგი პრინციპში ყდა წინასწარ გვაჩვენა. მაისის გამოცემა საიუბილეო 29 კატალოგურია, სადაც მთავარი აქცენტი მთელი მსოფლიოს მასშტაბით სიმდიდრეზე, მილიარდერებზე და ფულად აქტივებზე გაკეთდება Forbes ისე როგორ შეუძლია. რა სიახლეებს გვთავაზობს Forbes-ი ამჯერად ექსკლუზივებით, საინტერესო რეიტინგებით და მომავლის გეგმებით მარიამ ადამია გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელიც ახალი ნომრის ძირითად თემებს წარმოგვიდგენს. ანა დილომშვიდობისა. მთავრობებს და განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას ბოლო 40 წლის მანძილზე უფრო გონივრული მონეტარული, ფისკალური და რეგულაციური პოლიტიკა რომ გაეტარებინეთ, გლობალურ მილიარდერთა რიცხვი 20000 იქნებოდა, ანუ 10-ჯერ მეტი, ვიდრე დღეს არის 2053. რატომ არ გვყავს მეტი მილიარდერი? ეს არის კითხვა, რომელსაც Forbes-ის მთავარი რედაქტორი სტივ Forbes-ი მაისის გამოცემაში სვამს. სტაბილური ფული, დაბალი გადასახადების, საღი აზრით ნაკანახევი წესები, ყოველად მარტივი და მაინც როგორი პოლიტიკურად ყოველად რთული მისაღწევია. Forbes-მა კი ახალ ნომერში 3000 წლეულის განმავლობაში 10-ციფრიანი ქონების მფლობელები შეაჯამა და ძალიან მდიდარი ადამიანების მოგონებები გააცოცხლა.
მარიამ უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ცალკე რეიტინგი დაეთმო 40 წლამდე ყველაზე მდიდარ ადამიანებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით და საინტერესოა, სულ რამდენი ახალგაზრდა ხდება სიაში. ანა, მთლიანობაში 56, 40 წლამდე მილიარდერია, მათგან 30 კი თვითნაბადია და ამ ჯგუფის ჯამური ქონება 138 მილიარდ 700 მილიონ დოლარს უტოლდება. ანუ არც ერთ მათგანს წელს ქონება არ შემცირებია, თუმცა გამოცემა აქვეყნებს წლის გაღარიბებულ მილიარდერებსაც, რომლებიც მიმდინარე წლის რეიტინგში უკვე ვეღარ მოხვდნენ. დაძაბულმა საფონდო ბირჟამ ჩინეთში ამ ქვეყნის 33 მილიარდერი ჩამოაშორა სიას, ამასობაში ამერიკაში 7 ანტრეპრენიორის 10-ციფრიანი სტატუსი 9 ჩამოქვეითდა, შესაბამისად ყველაზე გაღარიბებული მილიარდერების სიაში მოხვდა, თუმცა გარდა ფულადი აქტივობისა და ქონებისა, Forbes-ი 2017 წლის მსოფლიო მედიის თავისუფლების ინდექსსაც აქვეყნებს, რომელიც მოამზადა საერთაშორისო ორგანიზაციამ რეპორტერების საზღვრებს გარეშე. ინდექსში სკანდინავიური ქვეყნების სრული დომინირება და 180 ქვეყანას ისეთი ინდიკატორებით აფასებენ, როგორებიც არის მაგალითად შეტევა ჟურნალისტებზე და მედიის ხმის ჩახშობა. რომელ ადგილს იკავებს ამ რეიტინგში, რომელიც შენ ახსენე ბოლოს? საქართველოს და ზოგადად ამ სტატიის მიხედვით რამდენად თავისუფალია ქართული მედია? გიორგი, საქართველოს წინა წლის მსგავსად 180 ქვეყანას შორის 64 ადგილს იკავებს, ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებს შორის კი მე-4 ადგილზე იმყოფება. გარდა ამისა, გამოცემაში განხილულია საქართველოს პოზიციები საკუთრების დაცვის საერთაშორისო რეიტინგებში, რომლის თანახმადაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკუთრების უკეთ დაცვა ჩვენი ქვეყნის ბიზნეს გარემოს უმნიშვნელოვანეს გამოწვევად რჩება. ასევე ახალი ნომერი გვამცნობს 36 mini ტრამპს, ანუ დონალდ ტრამპის უცხოელ პარტნიორებს მთელს მსოფლიოში. აზერბაიჯანით დაწყებული რიო-დე-ჟანეიროთი დამთავრებული ტრამპის ბიზნეს პარტნიორთა ქსელი 4 კონტინენტსა და სულ მცირე 19 ქვეყანაშია გადაჭიმული. ეს საოფისე ცათამბჯენების, რეზიდენციებისა და გოლფის მოედნების აბლანდული ქსელია, მათ შორის მოხვდა საქართველოს და Silk Road ჯგუფის დამფუძნებელი გიორგი რამიშვილიც. საინტერესო რეიტინგებია ნამდვილად და კიდევ ერთი გამოსაყოფი რეიტინგი ფიქრობ უნდა აღვნიშნოთ, ესეც არის საქართველოს ეკონომიკის დარგობრივი სტრუქტურა და ზრდის ტემპი. რა თქმა უნდა, ანა, ანუ როდესაც ადამიანს ბიზნესის დაწყება ან არსებული ბიზნესის გაფართოება უნდა, პირველ რიგში ფიქრობს რისი კეთება არის უმჯობესი, სად ვიშოვით ყველაზე მეტ ფულს, ანუ სად იქნება მოგება ყველაზე მაღალი. შესაბამისად, იმის ცოდნა თუ ეკონომიკის რომელი სექტორია ყველაზე მომგებიანი, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ უნდა ითქვას, რომ რთულად მოსაპოვებელი ინფორმაცია არის ეს. ამის გასაგებად უნდა იცოდეთ კონკრეტულ სექტორში კაპიტალის რა მოცულობაა ინვესტირებული და რამდენია სექტორის ჯამური მოგება. ზოგადად, დღეს მსოფლიოში ყველაზე მაღალმომგებიან დარგებად მაღალი ტექნოლოგიები და მასთან დაკავშირებული მომსახურება ითვლება, რაც საქართველოში თითქმის არ გვხდება. შემდეგ მოდის საფინანსო საქმიანობა, განსაკუთრებით ინვესტიციების მიმართულებით. უფრო მეტი დეტალი კი ტრადიციულად მიმდინარეთვის Forbes Georgia's ახალ ნომერში შეგიძლიათ ნახოთ. ასეა, საინტერესო ძალიან, საკმაოდ კარგი წარდგენით, რომელსაც ჩვენ გავაგრძელებთ შემდეგ კვირაში. გაიგითხეთ Forbes-ი, მანამდე კი მადლობა კიდევ ერთხელ მარიამ ადამიანს და ანა ლაპიაშვილს, რომელსაც ასეულელი აქვს, რადგან ჩვენ ახლა ვნახავთ კიდევ ერთხელ რა მინდიგველის პარასკევ დღეს და ამ შედარებით გრძელ უქმე დღეებში. შემდეგ გავიდეთ მოკლე რეკლამაზე, რადგან შემიძლია პატივით დაგიანონსოთ, რომ ელენე ჩომახიძის რუბრიკა გველის სულ რამდენიმე წუთში გვიყურებთ ტელევიზორზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით.
რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ახლა ელენე ჩამახეთის სამართლის რუბრიკის დრო არის პერსონალური მონაცემების დაცვა 21 საუკუნის მთავარი გამოწვევა. საზოგადოების სულ მცირე ნაწილმა თუ იცის ინტერნეტში ყოფნისას, მოკლე ტექსტური შეტყობინების გაგზავნისას ან მაღაზიაში ჩიპიანი ბარათით სარგებლობისას და გადახდისას ისინი თითქმის ამოუწურავ პერსონალურ ინფორმაციას გასცემენ და უტოვებენ სხვებს. რა ნაბიჯების გადადგმა არის საჭირო იმისთვის, რომ საქართველოში პერსონალური მონაცემების დაცვის პრობლემა არ იდგეს. საზოგადოების ცნობიერების ამოღლება მეტი სიფრთხილე და უზრუნველსაყოფად საკანონმდებლო ცვლილებები თუ აღსრულების მექანიზმის დახვეწა. ამ და სხვა საინტერესო დეტალებზე ახლა თავად ელენე შემოგვიერთდება სტუმართან და დილა მშვიდობის ელენე მივესალმები შესტუმარს. დილა მშვიდობის ანა და არ შემიძლია არ დაგეთანხმო იმაში, რომ საერთაშორისო კვლევების თანახმად ერთი ადამიანის მონაცემები საშუალოდ 250-დან 1000-მდე ბაზაშია რეგისტრირებული, თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით კი მილიონობით ადამიანის შესახებ ინფორმაციის დამუშავებას სულ რამდენიმე წუთი სჭირდება. მსოფლიოს მასშტაბით მიმდინარე დისკუსია საჯარო ინტერესსა და მოქალაქის პირადი ცხოვრების უფლებას შორის ბალანსის უზრუნველყოფის აუცილებლობაზე ჩვენს ქვეყანაშიც აქტუალურია. საქართველოში 2012 წლიდან მოქმედებს კანონი პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ, ხოლო 2013 წლის 1 ივლისს შეიქმნა საზედამხედველო ორგანო პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორის მეთაურობით, რომელიც თავის აპარატთან ერთად უზრუნველყოფს მონაცემების დამუშავებისას ადამიანის უფლებების დაცვას და ახორციელებს მონაცემთა დამუშავების კანონიერებაზე კონტროლს. ახლა უნდა შემოგვიერთდეს სწორედ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატის იურიდიული დეპარტამენტის უფროსი სალომე ბახსოლიანი, რათა ვისაუბროთ ამ თემის ირგვლივ. მოგესალმებით სალომე, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ უქმე დღესაც იწყებთ საქმიან დილასთან ერთად. რაც შეეხება შეკითხვებს, რომელიც პერსონალური მონაცემების დაცვას შეეხება და საქართველოში ამ მიმართულებით მდგომარეობაზე ისაუბრებს, ესე რომ ვთქვათ, და ამ რეალურ მდგომარეობას ასახავს. პირველ რიგში, რამდენად არის საქართველოში ადამიანების პერსონალური მონაცემების ხელშეუხებლობის პრობლემა? მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. რაც შეეხება პრობლემის არსებობას, რა თქმა უნდა, საქართველოში ახალი არის კანონმდებლობა, ორგანიზაციებისთვის არც თუ ისე ცნობილია მონაცემთა დამუშავების წესები და ასევე საზოგადოება ნაკლებად ინფორმირებულია მისი უფლებების შესახებ. რა თქმა უნდა, გამოწვევები არის და ჩვენს გასული წლის ანგარიშშიც მოყვანილია სტატისტიკა, ასევე შედარებითი სტატისტიკა გასულ წელთან შედარებით, თუ როგორ გაიზარდა გამოვლენილი დარღვევების შესახებ მონაცემები. თუმცა არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს აუცილებლად გაზრდილ სამართალდარღვევებს და გაზრდილ პრობლემებს უკავშირდება. ეს ალბათ უფრო საზოგადოების ცნობიერების გაზრდას უნდა დავუკავშიროთ. მეტმა ადამიანმა გაიგო თავისი უფლების შესახებ, მეტმა მოგმართა ჩვენ და უფრო ბევრ ფაქტზე მოვახდინეთ რეაგირება. ასევე ბევრმა ორგანიზაციამ შეიტყო რეგულაციის შესახებ და უფრო ბევრი ორგანიზაცია დაინტერესდა და მოგმართეს ასევე კონსულტაციებით, როგორც საჯარო ორგანიზაციებმა, ასევე კერძო ორგანიზაციებმა გასულ წელს და გასამაგებულია აი ეს ციფრი შეიძლება აღინიშნოს. სალომე, აუცილებელი არის თუ არა ის, რომ თითოეულმა ადამიანმა პირველ რიგში ვიზრუნოთ იმაზე, რომ ჩვენი პერსონალური მონაცემები იყოს მაქსიმალურად დაცული და რამდენად შესაძლებელია ის, რომ ჩვენი მეტი სიფრთხილით და ყურადღებით ეს საკითხი, ესე რომ ვთქვათ, ან პრევენციული ზომები ჩვენივე სასიკეთოთ, ესე რომ ვთქვათ, გავწიოთ და მივიღოთ ესეთი ზომები, თუ აი აუცილებელია უფრო მეტად საკანონმდებლო ჩარევა, ესე რომ ვთქვათ, და საკანონმდებლო ცვლილებები ამ მიმართულებით, თუ აი შესაბამისი უწყებების მხრიდან არის აღსრულების პრობლემა. რამდენად აი კომპლექსურია ეს თუ რაღაც განსაკუთრებით მნიშვნელობა აქვს კონკრეტულ ასპექტს ამ საკითხთან დაკავშირებით. დღეს მოქმედი კანონმდებლობა, რა თქმა უნდა, იცავს ყოველი მოქალაქის პერსონალურ მონაცემების დაცვის უფლებას, თუმცა ამ პროცესში პირველ რიგში მნიშვნელოვანია თავად მოქალაქეების მიერ მეტი ინფორმირებულობა, მეტი აქტიურობა თავისი უფლებების დასაცავად. ისინი უნდა დაინტერესდნენ იმით, თუ რა უფლებები აქვთ, რა ინფორმაციას გასცემენ ყოველდღიურად სხვადასხვა ორგანიზაციებთან ურთიერთობისას, რატომ გასცემენ ამ ინფორმაციას, დაინტერესდნენ, დასვენ კითხვები და მიიღონ ინფორმირებული გადაწყვეტილება. ნამდვილად სურთ თუ არა ამა თუ იმ ორგანიზაციას კონკრეტული მიზნით გაუმჟღავნონ მათ შესახებ დიდი მოცულობით ინფორმაცია. ვინაიდან მომავალში ეს გარკვეულ საფრთხეებს შეიძლება უკავშირდებოდეს და მათ წინააღმდეგად შეიძლება იქნას გამოყენებული, ხო? რამდენად ხშირია ისეთი ფაქტები, როდესაც აი გაუაზრებლად ჩვენ მაგალითად ადამიანები ვერ ვაცნობიერებთ იმას, რომ ჩვენ გავცემთ საკმაოდ მნიშვნელოვან და პერსონალურ, ნამდვილად პირად და პერსონალურ მონაცემებს, ისე რომ ჩვენ ამას აი ვერ ვაანალიზებთ და რეალურად ამის შესახებ თუნდაც ჩვენ უნდა ვიყოთ საქმის კურსში და არავინ ამის შესახებ ინფორმაციას არ გვაწვდის და ისე იღებს, ესე რომ ვთქვათ, ამ ინფორმაციას. აი თუნდაც რომ დავსვათ კითხვა, რა არის
პერსონალური მონაცემი ჩვენ შესახებ, ხომ? როგორც წესი ადამიანებს ახსენდებათ, თქვათ პირადი ნომერი, საბანკო ანგარიშის ნომერი და ასე შემდეგ. თუმცა ამის ჩავნათვალი საკმაოდ დიდია და პერსონალური მონაცემი არ არის მხოლოდ სახელი, გვარი, პირადი ნომერი ან მისამართი ან ტელეფონის ნომერი. კი, ჩვენ აი კვლევაც მოვიშველიეთ, რომელიც ცხადყოფდა, რომ დაახლოებით 1000-მდე პერსონალურ ინფორმაციას გავცემთ ჩვენ და ეს არის ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც შეიძლება ჩვენ გვიკავშირდებოდეს. იქნება ეს ჩვენი სამსახურებრივი დახასიათება, რეკომენდაცია, ჩვენს მიერ ჩაბარებული ტესტი, ჩვენი მეგობრების შესახებ ინფორმაცია, ჩვენი ადგილსამყოფელი შესახებ ინფორმაცია თუ ასე შემდეგ. ამიტომ ყოველი ამ ინფორმაციის მესამე პირის ხელში აღმოჩენა გარკვეულ პროფილს და გარკვეულ ინფორმაციას აძლევს ჩვენ შესახებ, რომელიც შეიძლება განსხვავებული მოპყრობის ობიექტიც შეიძლება გავხადოს. ხო, იგივე ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაცია, ოჯახური მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია პოტენციური დამსაქმებლისთვის შეიძლება გარკვეული გადაწყვეტილების წინაპირობა გახდეს ან ასე შემდეგ. მოდი აი ყურადღებას გავამახვილებდი თქვენსას ამ შემთხვევაში სწორედ დასაქმებულთა და დამსაქმებელთა პერსონალურ მონაცემებზე და ამ მონაცემების დაცვის მნიშვნელობაზე შრომით ურთიერთობებში. აი ამ საკითხზეც ვისაუბროთ, რამდენად არის ეს პრობლემატური საკითხი საქართველოში და რამდენად აწესრიგებს კანონმდებლობა ესე რომ ვთქვათ შრომით ურთიერთობებში პერსონალური მონაცემების დაცვას და რამდენად უზრუნველყოფს ამ საკითხს. შრომით ურთიერთობებში განსაკუთრებით ბევრი ტიპის ინფორმაცია მუშავდება, როგორც საწყის ეტაპზე კანდიდატების შერჩევისას, ასევე მომავალში, როდესაც უკვე დავსაქმდებით ორგანიზაციაში, ან თუნდაც დავტოვებთ ამ თუ იმ სამუშაო ადგილს და აღარ ვიქნებით ამ ორგანიზაციასთან დაკავშირებული, როგორც წესი ორგანიზაციები ინახავენ ჩვენ შესახებ ინფორმაციას და მათ აქვს ცდუნება, რომ რაც შეიძლება ბევრი ინფორმაცია მოიპოვონ ჩვენ შესახებ. განსაკუთრებით აქტუალურია ეს თემა ჩვენს ანგარიში ცალკე თავით აქვს დათმობილი და მიმოიხილავს იმ პრობლემებს, რასაც თქვათ ჩვენ წავაწყდით გასულ წელს, განსაკუთრებით გამოიკვეთა პრობლემები დასაქმებულთა მონიტორინგის მიმართულებით და კონკრეტული რეკომენდაციებიც ჰქონდათ, როგორც ვიცი, აი არ მინდა რომ ისე დავასრულოთ ჩვენი საუბარი, რომ ამ რეკომენდაციებზე არ ვისაუბროთ, რა რეკომენდაციები ჰქონდა ინსპექტორს. ჩვენ გამოვცემთ სხვადასხვა სახის სექტორულ რეკომენდაციებს, ერთ-ერთი ასეთი იყო შრომით ურთიერთობებთან დაკავშირებული რეკომენდაცია და სულ გასულ კვირას ჰქონდა ასევე ვთქვათ კერძო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ტრენინგიც სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით. ასე რომ ვთქვათ ჩვენ ვცდილობთ რომ მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ორგანიზაციებს და მათ კითხვებს ყოველთვის ვთქვათ ვუპასუხოთ ამ საკითხებთან დაკავშირებით. მოდით სალმე მარტო საქართველოზე საუბარი რომ არ გამოგვივიდეს და რაღაც ანუ ლოკალურად არ ვისაუბროთ ამ პრობლემაზე. საერთაშორისო პრაქტიკა როგორი არის და როგორ აი შევადარო თქვა საქართველოს და სხვადასხვა ქვეყნები როგორ ხდება პერსონალური მონაცემების დაცვა და რამდენად წინ ვართ ან რამდენად უკან ვართ თქვა ამ მიმართულებით ჩვენს ქვეყანაში. მონაცემთა დაცვის საკითხები განსაკუთრებით თქვა აქტუალურია ევროპის ქვეყნებში. სწორედ იქიდან წამოვიდა ასე თქვა თავდაპირველად ამ საკითხის აქტუალურობა და პრობლემა დაისვა სწორედ იქ. ჩვენი კანონმდებლობა სრულად არის შესაბამისობაში ევროპის ქვეყნების კანონმდებლობასთან და ეს ასოცირების დღის წესრიგის ერთ-ერთი ვალდებულებაც იყო. ჩვენთან ჩამოსულები იყვნენ შემფასებელი მისიის ექსპერტები ევროკავშირიდან და მათ მიიჩნიეს, რომ ჩვენს ქვეყანაში შექმნილი სათანადო გარანტიები მოქალაქეთა პირადი ცხოვრების და პერსონალური მონაცემების დაცვის უზრუნველსაყოფად, ასე რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კანონმდებლობა საკმაოდ შესაბამისობაშია. რაც შეეხება აღსრულებას, ასე დამხედველო ორგანო სულ მხოლოდ 4 წელია, რაც მოქმედებს საკმაოდ დადებითად არის შეფასებული ჩვენი საქმიანობაც და ამ ხრივ ვაგრძელებთ მეტ კოოპერაციას ევროპული ქვეყნების საზოგადოებრივ ორგანოებთან ერთადაც. თქვენ ახსენეთ, რომ ცნობიერება საზოგადოებაში ამაღლებულია ამ მიმართულებით შედარებით ბოლო წლებში. რამდენად გაიზარდა თქვა აი საჩივრების რაოდენობამ და რამდენად უფრო აქტიურად იცავენ ადამიანები დღესდღეობით თავიანთ პერსონალურ მონაცემებს და რამდენად ამახვილებენ ამაზე ყურადღებას და გასულ წელთან შედარებით გაორმაგებულია მომართვიანობა 2016 წელს ინსპექტორმა 216 მოქალაქის საჩივარი და განცხადება განიხილა და 90-მდე ორგანიზაცია შეამოწმა. ასე რომ ეს ციფრი საკმაოდ დადებითი ტენდენციის მაჩვენებელია. მაშინ როცა 2015 წელს მხოლოდ 120 განცხადება განიხილა ინსპექტორმა და ასე მოქალაქე მომართა თავისი უფლების დაცვის თვალსაზრისით. ვფიქრობთ, რომ მომავალში ეს ციფრი გარკვეული პერიოდის განმავლობაში კვლავ გაიზრდება, თუმცა რაღაცა ეტაპის შემდეგ ალბათ
დაფიქსირდება ეს ციფრი და ისეთი მზარდი ტენდენცია აღარ ექნება ამ სტატისტიკურ მაჩვენებელს. ჩვენ აუცილებლად დაველოდებით პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორის მომავალ ანგარიშს. მნიშვნელოვან საკითხებზე მანამდე კი ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მიყავით ჩვენთან ერთად და საუბრობდით ამ თემაზე. ციფრულ სამყაროში მონაცემთა ჭარბი ხელმისაწვდომობა ერთის მხრივ ბევრ შესაძლებლობას ხდის, თუმცა მეორე მხრივ მონაცემთა არასათანადო მიზნებით გამოყენების რისკს ზრდის. რასაკვირველია ამ პრობლემის ასე ერთი ხელის მოსმით გადაჭრა ძალიან რთულია მესმის, თუმცა ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ მზაობა გაიზარდოს შესაბამისი უწყებების მხრიდან, რომ აღკვეთილი იყოს ნებისმიერი სახით უკანონოდ პერსონალური მონაცემების მიღება და ასეთი ფაქტის დაფიქსირების შემთხვევაში სათანადო რეაგირებაც მოხდეს თითოეულ ფაქტზე. მადლობა ელენე ჩომახიძეს, მადლობა სტუმრობისთვის, სალომე ბახსოლიანს, საინტერესო საუბრისთვის. კაცმან თქოს ვაგრძელებთ თემას, რადგან სტუმარიც, რომელიც ელენე ჩომახიძის რუბრიკას ინტერესით უსმენდა, დრო Forbes-ის ახალი ნომრის გაცნობით გახავდა თან, მაგრამ თემა მნიშვნელოვანია იმით, რომ სოციალურ უმსხვილესი საგადასახადო სისტემების იქნება ეს. იგივე PayPal-ის გენერალური დირექტორი დენ შულმანს თუ დაუჯერებ და მას ეთანხმება არც მეტი არც ნაკლები საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი კრისტიან ლაგარდიც, მომდევნო 5 წლის განმავლობაში ფინანსები იმაზე ძლიერად შეიცვლება, ვიდრე ერთად აღებული 30 წლის განმავლობაში. ეს ფინტეკია. კომპანიები სრულად ახალ ტექნოლოგიებს იყენებენ, რათა შეამცირონ ხარჯები და სრულყონ რისკების მართვა. The Economist-ის ინფორმაციით მე მგონი დაეჯერება Forbes უფრო მეტად, მაგრამ მაინც ინვესტირებამ ამ დარგში, რომელმაც ფინტეკის სახელწოდება მიიღო 2014 წელს $12 მილიარდ გადააჭარბა. ეს იმის წინაშე წელთან შედარებით, ანუ საუბარია რომ 2013 წელს შედარებით გაუთხმაგებული მაჩვენებელია, დარგი და მიმართულება საკმაოდ სერიოზულად იზრდება. 16 მაისს საქართველოს ფინანსური ტექნოლოგიების პირველი კონფერენციის მასპინძელია, მისი ორგანიზატორი გახლავთ საქართველოს ონლაინ არასაბანკო საკრედიტო ასოციაცია, თანაორგანიზება ასევე ხვდაწილად საქართველოს ბიზნეს ასოციაცია, რომელმაც ითავა ეს მიმართულება, გულისხმობ თანაორგანიზატორობა. საქართველოში ფინტეკმა ფეხის მოკიდება 2012-2013 წლებში დაიწყო ყველაზე აქტიურად და მომავლის ფინანსებზე და ფინტეკის კონფერენციის შესახებ სწორედ ჩემთვის ამ სფეროში ერთ-ერთი გამოჩეული რესპონდენტი ლაშა ბზარაშვილი მოვიწვიეთ. ლაშა გახლავთ ცხადია ამ კონფერენციის ერთ-ერთი ორგანიზატორი, ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ხელმძღვანელი და კომპანია For Finance-ის ხელმძღვანელი საქართველოში. დილა მშვიდობის. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მიუხედავად იმისა, რომ პრინციპში შესავალში შევეცადეთ, რომ ყველაფერი მიმოგვეხილა, კონფერენციის სახე მას შემდეგ რაც ასოციაცია შექმნით ბაზრის მონაწილეებმა, ამას არასდროს არ მიუღია. ანუ ყოველ შემთხვევაში ესეთი ამბიციური განაცხადი არ გაკეთებულა. რატო გადაწყვიტეთ ლაშა ბაზრის მონაწილეებმა, მათ შორის კონკურენტებმა პირველ რიგში, რომ ეს ნაბიჯი გადაგედგათ? რამდენიმე მიზეზი არის. ვფიქრობთ, რომ დრო მოვიდა შევამოწმოთ, სად არის ჩვენი ქვეყანა პოზიციონირებული ამ სექტორთან მიმართებაში. მოგეხსენებათ, რომ ინოვაციები ყოველთვის წინ უსწრებს სარეგულაციო გარემოს, კანონმდებლობას. ძალიან სწრაფად ვითარდება ეს სექტორი მსოფლიო მასშტაბით. თქვენ ახსენეთ, მოიყვანეთ ციფრები. 2008 წელს დაახლოებით 800 მილიონის ინვესტირება იყო გახორციელებული გლობალური მასშტაბით. 2014 წელს ახსენეთ 12 მილიარდი, წელს უკვე ეს ხდება 16 მილიარდს. და გვაინტერესებს ამ ხრივ რა მდგომარეობა არის საქართველოში. ამ კონფერენციის მიზანი იქნება ორ ჭრილში განვიხილოთ დღევანდელი მდგომარეობა, ბიზნესურ ჭრილში და სარეგულაციო ჭრილში. ნახოთ ეს სექტორი როგორ ვითარდება ჩვენს ქვეყანაში. რამდენად წარმატებული არის ინოვაციური კომპანიები, რომლებიც დღეს ფუძდებიან და აქვთ ამბიცია, რომ გავიდნენ გლობალურ ბაზარზე. შევეხოთ დღევანდელ საკანონმდებლო ბაზას. ნახოთ ხელისუფლება ხელს უწყობს თუ არა ინოვაციური გარემოს განვითარებას, ფინტეკური, ასე რომ ვთქვათ, სულისკვეთების ჩამოყალიბებას ამ ქვეყანაში. ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია, რომ ფინანსური სექტორის მომავალი ნამდვილად არის ციფრული და ხელისუფლებამ უნდა გადადგას ნაბიჯები, რომ ხელი შეუწყოს და წაახალისოს ამ მიმართულებით ბიზნესის აქტივობა. ლაშა, გვჩება თუ არა
მინიმალური შანსი მაინც იმისი კონფერენციაზე, რომ კონფერენცია ისე დასრულდეს, რომელშიც აუცილებლად მივიღებ მონაწილეობას. ჩვენი ბიზნეს მედიას საქართველოს მთელი ჯგუფი იქნება აქტიურად ჩართული ამ მართლაც მნიშვნელოვანი კონფერენციის გაშუქებაში, თუმცა უბრუნდები ჩემ კითხვას, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი გამომსვლელები და დამსწრე საზოგადოება იქნება, გამოგვივა თუ არა ყველას იქ ადგილზე, რომ კონფერენციის ბოლოს შევძლოთ გარკვეული რეკომენდაციებით წავდგეთ ხელისუფლების წინაშე, რომ გადავიდეთ თქვათ მეორე საკითხზე, რომელიც თქვენ ახსენეთ და ბრძანეთ და მე მგონი მნიშვნელოვანია ეს არის კანონმდებლობა და რეგულაციები. აუცილებლად შესაბამისად ვეცადეთ მოგვეწვია სტუმრები, როგორც საექსპერტო წრიდან, რომელთაც აქვთ როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული გამოცდილება ამ სექტორის მიმართულებით. მოპატიჟებულები არიან სახელმწიფო მთავრობის წარმომადგენლები, პარლამენტიდან, ეროვნული ბანკიდან. შესაბამისად ვეცდებით, რომ გამოვიდეს ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული დისკუსია, სადაც ბიზნესი წამოაყენებს კონკრეტულ წინადადებებს. ჩვენ დავაფიქსირებთ ჩვენ შეხედულებას, თუ რა არის დღეს შესაძლებელი ჩვენს ქვეყანაში იმისათვის, რათა უფრო სწრაფად განვითარდეს. მე მინდა ძალიან მოკლედ რამდენიმე მაგალითი მოვიყვანო. რაც აუცილებლად ვახსენებთ კონფერენციის დროს, რომ ხელისუფლებას კიდევ ერთხელ ასე რომ ვთქვათ, არგუმენტირებულად წარუდგეთ, რატომ არის ეს სექტორი მნიშვნელოვანი. მოგეხსენებათ, რომ ისეთი ძლიერი ეკონომიკა, როგორც არის ამერიკის ეკონომიკა, დღეს დიდწილად არის მიმული ფინტექზე, ამ სექტორის განვითარებაზე. ძალიან მარტივ მაგალითად შემიძლია დავასახელო Facebook-ი, რომელიც 2004 წელს დაარსდა, დღეს უკვე 450 მილიარდიანი საბაზრო კაპიტალიზაციას მიაღწია. 600 მილიარდიანი საბაზრო კაპიტალიზაცია Google-ს, 500 მილიარდს ხდება Amazon-ის, ეს ყველა კომპანია ჩამოთვლილი კომპანიები წარმოადგენენ ინოვაციურ კომპანიებს, რომლებმაც გაამარტივეს, ასე რომ ვთქვათ, ცხოვრება ჩვეულებრივი მოქალაქეებისათვის. აგრეთვე ჩვენ მიგვაჩნია, რომ ფინტექ კომპანიები ხელს უწყობენ ფინანსურ ინკლუზიურობას, რადგანაც ისინი გამარტივებულ ონლაინ მეთოდით ხელს უწყობენ მომხმარებელს კონდეს მეტი ხელმისაწვდომობა ფულთან, მეტი ჩართულობა, რაც თავისთავად ერთ-ერთი მასტიმულირებელი ფაქტორია ეკონომიკისათვის. შესაბამისად, ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ამ ორი ბიზნეს ასოციაციის მიზანი, რომ გაიმართოს საინტერესო დისკუსია, ჩვენ გულწრფელად მოტივირებულები ვართ, რომ ამ ფორუმის შემდეგ მივიდეთ იმ დასკვნამდე, რომელიც სამომავლოდ გამოიწვევს კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას. კიდევ ერთხელ გავამახვილებ ყურადღებას პირველ რიგში სახელმწიფოს მხრიდან, რადგან ნამდვილად მიგვაჩნია, რომ არის სივრცე იმისათვის, რათა დაიხოცოს ჩვენი კანონმდებლობა და მეტი мотивация მიეცეს იმ ხალხს, იმ კომპანიებს, იმ სექტორს, რომელიც ამ მიმართულებით ვითარდება, რათა ჩვენ ჩავებათ გლობალურ მარხულში. მოდი ბიზნესის კუთხით მინდა რომ ამ კონფერენციის მნიშვნელობაზე გავამახვილოთ ყურადღება და შესაბამისად ხელისუფლების ინტერესიც გამოვხდეთ. რეალურად თქვენ ის პლატფორმები ახსენეთ, რომელიც ჩვენს ყოველდღიურობაში შემოიჭრა და ამის მიზეზი სწორედ პრაქტიკულობა არის და მათ შორის ფულის ხელმისაწვდომობა ონლაინ მოხმარებითაც. რა დაინტერესა, ანუ რა პერსპექტივა, არ უბრალოდ რა არგუმენტები არის იმისათვის, რომ პერსპექტივაში ეს აუცილებლად იქნება წარმატებული, თუნდაც იმისთვის, რომ ჩვენი ცხოვრების ტემპიდან გამომდინარე, რომელიც არ გულისხმობ, თქვათ, წამყვანების, თქვათ, საფინანსო სექტორში დასაქმებულების, ან უბრალოდ სოფლიოში ცხოვრების ტემპიდან გამომდინარე, ელექტრონულად შესაძლებელი იყოს მსგავსი ოპერაციების ხელმისაწვდომობა. სატელევიზიო წამყვანები გულისხმობ. მოგახსენებთ. პასუხი არის ძალიან მარტივი, რომ დღეს 21 საუკუნეში მხოლოდ ის კომპანიები არიან წარმატებულები, რომლებიც მაქსიმალურად კომფორტულ გარემოში და უმოკლეს ვადაში სთავაზობენ სერვის მომხმარებელს. რაც იყო წარმოუდგენელი 20 წლის წინ, დღეს არის რეალობა. შესაბამისად, იქნება ეს ონლაინ დაჯავშნა, თვითმფრინავის ბილეთის ონლაინ გადახდა კომუნალურების, ონლაინ შესყიდვა ნებისმიერი სხვა სერვისის ხელს უწყობს იმას, რომ დღეს ცხოვრება ხდება უფრო კომფორტული, ამიტომ მიგვაჩნია რომ ეს არის მომავალი არა მარტო ფინანსური სერვისის, არა მარტო სადაზღვევო კომპანიებისთვის, არამედ ზოგადად ნებისმიერ თუნდაც მეტალურგიული ქარხნების, რომლებიც ძალიან ტრენდული არის ამჟამად ევროპაში, აბსოლუტურად ყველა სექტორის წარმომადგენელი ცდილობს, რომ თავის ბიზნესს მიუერთოს, მიაბას ონლაინ სერვისს. ძალიან ბევრი კვლევა არის, ბატონო გიორგი, თქვენ ახსენეთ კიდევაც, რომ თუნდაც საბანკო მიმართულებით, ეგრეთ წოდებული digital banking-ი
საკმაოდ აქტიურად ვითარდება. ერთ-ერთი დიდი ბანკი, დიდი ბრიტანეთის Berkeley-ის $10 მილიონ ხარჯავს კვარტალურად, რათა თავისი აქსელერატორი მაქსიმალურად წარმატებული იყოს იმისათვის, რათა თავისი ონლაინ სერვისები გახადოს უფრო მეტად მიმზიდველი. დაქირავებული ყავთ უამრავი UX ექსპერტები და ეს არის გლობალური ინდუსტრია უკვე. ამიტომ გამოცდილებიდან გამომდინარე, მას ფეხს რამდენად უწყობს საქართველოს. ამ შემთხვევაში გულისხმობ მსხვილ კორპორაციებს, რომლებიც თქვათ მცირე ფინანსური, თქვათ ონლაინ განსახლებლებისათვის იქნებიან უკვე საინტერესოები, იმიტომ რომ დღეს მე მგონია რომ სრულად განსხვავებულად აღიქმება ეს ორი სფერო. ახმის გარდა ლაშა და კითხვას დაუმატებ უბრალოდ ანას კითხვას რომ ბარემ ერთად გავგცეთ პასუხი. კანონმდებლობა. რამდენად ადეკვატურია დღევანდელი ჩვენი კანონმდებლობა და ხო არ არის ეს თქვენი ასოციაციის ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი თემაც მათ შორის. ნამდვილად არის. პირველ რიგში თქვენს კითხვას რო უპასუხო, მიმაჩნია რომ არ არის საკმარისად განვითარებული ნამდვილად კიდევ ერთხელ მოგახსენებ კიდევ ერთხელ ეს გავიაზრეთ ჩვენ როდესაც ვადგენდით მოსაწვევებს აგრეთვე სპიკერების სიას ძალიან ცოტა აღმოჩნდა საქართველოს კომპანია რომელსაც შეგვიძლია უწოდოთ ფინტექ სექტორის წარმომადგენელი ძალიან ცოტა თითე ჩამოსათვლელი და ეს კომპანიები დიდი ფინანსური წარმატებითაც ვერც დაიქვეხნიან რომლებიც მოვიწილ შესაბამისად ვფიქრობთ რომ პოტენციალი არის გაცილებით დიდი. რაც შეეხება საკანონმდებლო სფეროს, ბუნებრივია დასახვეწია ძალიან ბევრი. ჩვენ ერთ-ერთ სპიკერად გვეყოლება ინოვაციების სააგენტოს წარმომადგენელი თავმჯდომარე, რომელიც უფრო დეტალურად ისაუბრებს ამ საკითხზე, თუ არ ვცდები გასულ წელს მიიღეს ინოვაციების შესახებ კანონი და ეს არის პირველი ნაბიჯი. თუმცა შემდგომი ნაბიჯებია გადასათმელი, მათ შორის საგაცხადო მიმართულებითაც ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი აქტუალური თემა იქნება ჩვენ ვფიქრობთ, რომ გონივრული იქნება დაწესდეს გარკვეული საგაცხადო შეღავათები, რა თქმა უნდა, იმ კომპანიებისათვის, რომლებიც სტარტაპები იქნებიან, გარკვეულ ინვესტიციებს განახორციელებენ ციფრული ფინანსების მიმართულებით და ინოვაციების ტექნოლოგიების მიმართულებით. ამიტომ ვფიქრობთ, რომ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე უკამდგომი ქვეყანა არის დღეს ევროპის მასშტაბით. ანუ ეს მიმართულება დასაკაჩია სერიოზულად. სერიოზულად წინ წამოსაწევია, რადგან კიდევ ერთხელ ვახსენებ, აქვს დიდი პოტენციალი, რათა მოიზიდოს უცხოური ინვესტიციები. ქართულ კომპანიებს, რომლებიც ამ სექტორში დღეს ფეხს იდგამენ, აქვთ პოტენციალი, რომ გავიდნენ გლობალურ ბაზარზე და თავისი წვლილი შეიტანონ ქართული ეკონომიკის განვითარებაში. იმიტომ თავშივე ვახსენე, რომ არიან დიდი ქვეყნები, დიდი ეკონომიკები და მათ ეკონომიკაში უკვე საკმაოდ სოლიდურ როლს თამაშობს ფინტექ სერვისი. კარგი. ჩვენ ორშაბათს საკმაოდ აქტიურად დაუბრუნდებით კიდე ამ თემას, რადგან როგორც მოგახსენეთ 16-ში სამშაბათს გაიმართება აღნიშნული ღონისძიება. მე მგონი სრულად გავაკეთეთ ანონსი, ლაშა რაიმე ხო არ გრჩება სათქმელი. პრინციპში ორშაბათს ჩვენ უკვე დეტალიზაციას გავაკეთებთ მიღმა იმისა, რომელიც ძალიან საინტერესო დასწრებას ამ შემთხვევაში დადასტურებული სპიკერებისგან ვინც არის, თუმცა იმედს გამოვთქვა, რომ საქართველოს მთავრობის და პარლამენტის წარმომადგენლები ასევე აქტიურად მიიღებენ მონაწილეობას ამ მომავლის თემაში და მის საკანონმდებლო ლეგალიზებაში მაქსიმალურად საიმისოდ რომ განვითარება იყოს არა მხოლოდ შეუფერხებელი, არამედ მოხდეს მისი განვითარება რაც შეიძლება სწრაფად. ლაშა ბზარაშვილს განსაკუთრებული მადლობა for finance-ის მმართველ დირექტორს პარტნიორს საქართველოში. მას კიდევ ხშირად ვიხილავთ ამ დღეების განმავლობაში ამ თემასთან და ბევრ სხვა თემაზე. კიდევ ჩვენ ახლა მოდი ვნახოთ კალენდრის მოკლე კოლაჟი და ვიდრე ლაშას დავემშვიდობებით და უმასპინძლებთ ახალ სტუმრებს, კულისების სავსეა უკვე ახალი სტუმრებით, სულ მალე დაგიბრუნდებით. 1951 წლის 12 მაისს გერმანელმა ინჟინერმა კოცრად სუზემ ბერლინში წარმოადგინა Z3 მსოფლიოში პირველი მოქმედი პროგრამირებადი სრულიად ავტომატური გამომთვლელი მანქანა. მას თანამედროვე კომპიუტერის მახასიათებლები გააჩნდა. სუზეს პირველი მანქანის Z3-ისგან, რომელიც მეცნიერმა 1928 წელს შექმნა, Z3-ისგან მხოლოდ იმით განსხვავდებოდა, რომ შეეძლო კვადრატული ფესვის გამოანგარიშება. მანქანა წარმოადგენდა ორობით გამოანგარიშებელს პროგრამირების შეზღუდული უნარით დაფუძნებულ სატელეფონო რელეებზე. ამგვარ რელეებზე იყო შექმნილი მონაცემთა შემნახველი მოწყობილობაც. მათი საერთო რაოდენობა აღწევდა 2200-ს.
1664 წლის 12 მაისს პარიზში პირველად წარმოადგინეს სპექტაკლი ტარტიუფი. მოლიერის ახალი ქმნილება მაღალი საზოგადოების მიერ არაერთგვაროვნად იქნა მიღებული. კომედიური ჟანრის პიესას საფრანგეთში დიდი სკანდალი მოჰყვა. მას რელიგიურ სიყალბეში დასდეს ბრალი. მოლიერს ურთიერთობა დაეძაბა სამეფო კართან, ეკლესიასთან და უბრალო მოქალაქეებთან. მაღალი კომედიური ჟანრის ფუძემდებელი იძულებული გახდა საკუთარი ნების საწინააღმდეგოდ პიესის ჩვენებაზე უარი ეთქვა. ტარტიუფის პრემიიდან 10 წელიწადში, როდესაც დრამატურგი გარდაიცვალა, გადმოცემით მის სახლთან აღშფოთებული მოსახლეობა შეიკრიბა და ყველანაირად სცადა ღვთის მგმობი ხელოვანის დაკრძალვისთვის ხელი შეეშალა. ამ მიზეზით მოლიერის ოჯახმა მიიღო გადაწყვეტილება დრამატურგი გვიან ღამით გასაიდუმლოებულად დაეკრძალათ. 2010 წლის 12 მაისს ტრიპოლის აეროპორტში სამგზავრო თვითმფრინავი ჩამოვარდა, რომლის ბორტზეც 93 მგზავრი და ეკიპაჟის 11 წევრი იმყოფებოდა. ლაინერზე მყოფი ყველა მგზავრი დაიღუპა. ავიაკატასტროფას სასწაულებრივად გადაურჩა 9 წლის ჰოლანდიელი ბიჭუნა. კატასტროფის დროს გადარჩენილ ბიჭს არც ერთი სასიცოცხლო ორგანო არ დაუზიანებია. 9 წლის რობინ ვანენშტონი იმიღბლიან და უეშვეთეს ადამიანთა სიაში შევიდა, რომლებიც მსოფლიო ავიაციის ისტორიაში თვითმფრინავის კატასტროფისას დაღუპვას გადაურჩნენ. რეკლამის შემდეგ განათლების თემაზე და აბიტურიენტებისთვის განსაკუთრებით საინტერესო შესაძლებლობაზე ვისაუბრებთ. საქართველოს ბანკის უნივერსიტეტი კარგ შესაძლებლობას იძლევა, რომ აბიტურიენტებმა საგამოცდო ტესტირების ოფიციალურ დღემდე პრაქტიკული ამოცდილება მიიღონ. თავად პლატფორმა მურწყვი რამდენიმე საგანში ქართულ ენასა და ლიტერატურაში, ინგლისურ ენაში, მათემატიკასა და ზოგად უნარებში მოდელირებულ გამოცდაზე დასწრების საშუალებას გაძლევს და ამავე დროს გამოცდებისათვის საჭირო ძალიან მრავალფეროვან ტესტებს გთავაზობთ. აკაკი ხელაძე, საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის რექტორი და ელია ბეკუა, საგანმანათლებლო ტექნოლოგიების პროდუქტების განვითარების მენეჯერი გსტუმრობა საქმიანი დილაში. მივესალმები მათ, დილა მშვიდობის. მადლობა მის რომ ხართ. აკაკი, მიხარია რომ როგორც იქნა ერთად ვართ პარტნიორები ამ ეთერში და ამ სტუდიაში. მოგესალმებით. გამოცდების პლატფორმა დავიწყებთ თავად ამ გამოცდების ტესტებთან დაკავშირებით კითხვით. საკმაოდ მრავალფეროვანი და ბევრის მომცველი არის. სხვადასხვა თქვა პლატფორმები არსებობს, მაგრამ ამ შემთხვევაში რამდენიმე საგანი არის გაერთიანებული. კიდევ ერთხელ რომ ჩამოგვითვალოთ, რას მოიცავს კონკრეტულად და არის თუ არა ზუსტად ისეთივე, თუ რეალურად მასალაზე მომზადებულ ტესტებს თავაზობთ აბიტურიენტებს. მოგესალმებით. მურწყვი შესაძლებლობას აძლევს აბიტურიენტებს ზუსტად ანალოგიური ტესტები გაიარონ მუდმივად განახლებადი შეკითხვებით. ელექტრონული ფორმით გასავლების აბსოლუტურად ელექტრონული ფორმით, რეალურად ეს ონლაინში ხდება. ანუ გამოცდილება, რასაც აბიტურიენტი იღებს მურწყვზე, 100% იდენტური არის, რასაც ის რეალურად მიიღებს, როდესაც საატესტატო გამოცდებს გაივლის. მათ შორის კითხვების შერჩევის პროცესი, როგორც ითვლება ხო, ალგორითმით ზუსტად იგივე არის ჩვენს პლატფორმაზე. სწორედ ამიტომ არის, რომ აბიტურიენტთა ძალიან მზარდი რიცხვი ყოველდღიურად რეალურად ემზადება საატესტატო გამოცდებისთვის სწორედ მურწყვზე. მასალების განახლება რამდენ ხანში ერთხელ ხდება, ანუ ტესტების ვარიანტების განახლება და რამდენ შეიძლება ადამიანი, რომელიც აბიტურიენტებისთვის ემზადება, სექტემბრიდან მოყოლებული წლის ბოლომდე მუდმივად განახლებულ კითხვებს იღებდეს და არა წლის ბოლოს კარგი შედეგი იმის ხარჯზე, რომ მან იცის რაღაცეებს წინასწარ. ჩვენთან მასალები ყოველკვირა ხდება მასალების განახლება, შესაბამისად ეს აქტივობაც ხო, ესე იგი ეგრეთ წოდებული engagement-ი ძალიან მაღალია ჩვენს ვებგვერდზე. მარტო გასულ თვეს 250,000-ზე მეტი ვიზიტი იყო ჩვენს ვებგვერდზე და აბიტურიენტების ნახევარზე მეტი 21,000 აბიტურიენტი, რომელიც წელს ჩააბარებს უმაღლეს სასწავლებლად ყოველ შემთხვევაში გავა ეროვნულ გამოცდებზე, რეგისტრირებული არის და აქტიურად იყენებს მურწყვს. უფასოა პლატფორმა? დიახ, პლატფორმა უფასოა აბიტურიენტებისთვის, შესაბამისად მათ არანაირი ბარიერი არ აქვთ, რომ მოემზადონ ეროვნული გამოცდებისთვის თუ საატესტატო წერებისთვის. თუმცა ერთ-ერთ სახში აკეთებ ტესტებს და თქვა გაქვს შესაძლებლობა რომ დროსთან დაკავშირებით და სხვა დანარჩენთან დაკავშირებით ინფორმაცია მურწყვთან დაკავშირებით ჩვენ ხედავთ ძალიან. იყო მშვიდ გარემოში და ისე ცდიდა საკუთარ თავს და მეორე არის ის შესაძლებლობა რომელიც ამ დღეების განმავლობაში და მათ შორის ხვალაც იქნება საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში. თქვენი დაინტერესება რა არის, როდესაც რესურს, ადმინისტრაციულ რესურს მათ შორის ასეთი გამოცდებისთვის ხარჯავთ და როგორ ხდება ეს ყველაფერი, ანუ თქვენი კავშირი როგორ შედგა? მოგახსენებთ, ჩვენ გარდა იმისა, რომ დიდ კარგ საქმეს ვაკეთებთ, რაც განათლება ქვია სხვა უნივერსიტეტებთან ერთად, წელს პირველად თავაზობთ იცით უკვე ბაკალავრიატს და ფიქრობდით კიდე ბაკალავრებისთვის, ანუ სტუდენტები გახდებიან პრინციპში აბიტურიენტებისთვის, კარგი რა შეიძლებოდა გაუკეთებინათ და როდესაც მოვიძიეთ და ჩვენ დიდი ხანია ვიცნობთ ერთმანეთს უკვე
ძველი უნივერსიტეტიდან. დავხმარებოდით მათ უკეთესად მომზადებულიყვნენ ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის და ამისთვის როდესაც ანალიზი ჩავატარეთ, მოკვლევა ვნახეთ, რომ მურწყო იყო ფაქტიურად ერთ-ერთი პირველი, სადაც აქტიურობენ აბიტურიენტები, ემზადებიან, ვარჯიშობენ. მოკლედ რო თქვა, ეს არის ჩვენი საჩუქარი, ჩვენი დახმარება აბიტურიენტებისთვის, რომ უკეთესად წარდგენ ერთიან ეროვნულ გამოცდებს. გამოცდან საკუთარი თავი. დაახოთ რამდენ ადამიანს შეუძლებოდის შეთა მონაწილეობის მიღება, ხვალაც იქნება მათ შორის გამოცდა, იმიტირებული გამოცდა საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში, ხო? კი, ხვალ სხვა შორის 13-ში და 19-ში არის მათემატიკის აპრობაცია, გამოცდა, რომელსაც ძალიან კარგი ჯილდო ახლავს თან ჩვენი უნივერსიტეტისგან, რაც გულისხმობს, რომ საუკეთესო 5 შედეგის მქონე სტუდენტი, ვინც უკვე ჩვენთან ჩააბარებს, ლონდონის საფონდო ბირჟაზე წავა ვიზიტით. კი, და ეს ჩვენი გამოცდების მერია და მეცადინებას ხელი არ შეეშლებათ. კი, მაგაზე ვიზრუნებთ, იმიტომ რომ ჩვენი მისიის და იმ ხედვის გაგრძელება, რაც ზუსტად პრაქტიკულ სწავლობას და შემოპარულებს არ იღებთ? გააჩნია ვინ შემოგვეპარება? გააჩნია. ჩემი გამოცდილებით ვიცი რომ ეს თაობა ესე ძლიერია STEM საგნებში რომ შევიპაროთ მე მიუხედავად იმისა რომ გამოპარებით უკანა აი ესეთები გამოვიპარებით მე მოსწავლე ვიყავი ხო პატარა შანსი გვაქვს რა მინდა გითხოთ თქვენ მონეტარიზების გეგმა როგორია თქვენი ანუ საქართველოს ბანკიდან ეს არის საქართველოს ბანკის კონტრიბუცია ანუ საქართველოს ბანკმა გადაუხადა ფაქტობრივად 21000 აბიტურიენტს რომ მათ კვალიფიკაცია აიმაღლონ. კი ბატონო. რეალურად ეს ასე შეიძლება ითქვას დღეს ანუ ეს მოდელირებები საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის მიერ არის ასე თქვა დაფინანსებული და შეთავაზებული მოსწავლეებისთვის. სხვადასხვა მინდა აღნიშნო აი და როგორ შეიქმნა ეს ხო ანუ ეს მე პირადად მაგალითად შექმნაში მონაწილეობა არ მიმიღია ეს არის ერთ-ერთი სტუდენტის შექმნილი პლატფორმა რომელიც მან როგორც მოსწავლემ შექმნა 2 წლის წინ თავისთვის მაგრამ აღმოჩნდა რომ გაცილებით მეც გამოადგებოდა ხო და რეალურად ჩვენ ასე ვთქვათ ამ პროექტში შევედით როგორც ბიზნეს ნაწილი რომელიც მონეტიზაციაზეც ზრუნავს უკვე და პლუს ეხმარება პლატფორმას რომ განვითარდეს მithumetes ჩვენი კონტაქტებით ასე შემდეგ ხო რეალურად დღეს თქვენ შეკითხვაზე პასუხით დიახარი საქართველოს ბანკის უნივერსიტეტი შეიძლება ითქვას რომ სთავაზობს ამ მოდელირებას ყველა აბიტურიენტს მე 250,000-დან ვიზიტორიდან გამონაკლისი ვარ შეიძლება რომელმაც იციან მურწყულ საიდან მოდის როგორც სახელწოდება მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ 250,000 ეხლა შემომიერთდება ტელევიზიით რომელსაც აინტერესებს ამ სახელწოდების წარმომავლობა ხო ეს თემურ მიქავა არის სახელი და გვარი კი ბატონო ზუსტად ამან გამოიწვია ხო და ხო ის მეგრელებს გვიყვართ ეს უცნაური სახელების დარქმევა კი ხო და მე მგონი ესეთ შემთხვევაში გვაგაქაც საქმე მე მგონი თვითონ მურწყუ უშუალოდ არაფერს ანიშნავს მაგრამ აშკარად მეგრული საფუძვლები აქვს ამ სიტყვას ხო სულ ეს არის ხო კი რამე ცენზურა დასადებს არა მგონია ხო ნუ ალბათ ეგ ესეთი უცნაური ნეიმინგიც იმის შედეგია რომ შექმნა საკუთარი მოხმარებისთვის იყო ლაღი ამ დროს რაღაც playful რასაც ეძახიან და ესეთი ტრაფიკი რომ რაზეც ირაკლი საუბრობდა რა გამაგარია. რაც შეეხება თავად მე ტესტების ამბავიც მაინტერესებს კიდევ ერთხელ ვინ არიან შემდგენლები? გასაგებია რომ ის არის იდენტური იმ ყველაფერთან, რასაც თქვა დაახლოებით თვენახევარში აბიტურიენტები უკვე გამოცდაზე ნახავენ, მაგრამ ვინ არის ავტორი ამ ტესტების და თან ბევრი მიმართულებაზეა საუბარი, ანუ რეალურად ბევრი ადამიანი დაგჭირდებოდათ იმისათვის, რომ ამდენ საგანს მოიცავდეთ. კი ბატონო, ჩვენ ეგრეთ წოდებული კომისია გვაქვს და ავტორი ამ შეკითხვებისა ხო ასობით არის რა. ანუ რეალურად არის რაღაც კონკურსებით გამოცხადებული, რეალურად ეს შეკითხვები შემოდის, მე გადის ასე ვთქვათ ტესტირებას. მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და უნიკალური რაც ამ პლატფორმას აქვს, ხო, არის ძრავი, რომელიც ტესტების სირთულის მიხედვით დახარისხებას ახდენს ალგორითმის საშუალებით, რაც იძლევა იმის უნიკალურ შესაძლებლობას, რომ პრაქტიკულად 100% თქვათ, რომ რომელიღაც კონკრეტული ტესტი უფრო რთულია მეორეზე, ხო? და შესაბამისად ეს რთული პროცესი მიდის, სანამ რეალურად მომხმარებელს შეხება ექნება უშუალო ტესტირებასთან. ასე რომ შემდგენელების რაოდენობა 1 ან 10 არ არის.
ანუ ბევრი ადამიანის მიერ შედგენილი, რომელიც გადის საბოლოოდ კომისიის ფილტრაციას. ალგორითმი ახარისხებს თუ კომისია ახარისხებს? არა, ალგორითმი ახარისხებს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ რეალურად ჩვენ რადგანაც მომხმარებელთა რაოდენობა დიდი გვაქვს, ეს თავიდან რაღაც A/B ტესტინგს გადის ეგრეთ წოდებულს, შესაბამისად, ანუ სტატისტიკური მინიმუმი მომხმარებელთა რესპონსის მიხედვით, რამდენად იმ სტატისტიკის მიხედვით, რამდენად ცოტა არტყავს. მაგრამ მან შეიძლება გაიპაროს შეცდომა, რომ იმიტომ ვერ მიხვდეს, იმიტომ არ ჩაიწეროს სწორი პასუხის აქტივში, რომ იყოს ტესტი, რომელიც თავიდანვე ესეთი ცოტა მოურგებელია, ცოტა არათანმიმდევრულია და მაგიტო. ამ ნაწილში ერთვება უკვე კომისია, იმიტომ რომ ჩვენთვის მაგხელა ტრაფიკი, რომ კომისიის ხელში გადის ცოტა ესეთი. კი ბატონო, გიპასუხებთ, მე მგონი არასდროს შეიძლება ვერ ახსენე კარგად. ანუ რეალურად კომისია არჩევს შეკითხვებს. ეს შეკითხვები საბოლოოდ მერე სტატისტიკური ანალიზისთვის საკმარის მომხმარებელთან ხდება, რაც სტატისტიკური ანალიზის რაღაც 2%-იანი deviation-ით დაზუსტებას იძლევა, ანუ საშუალებას იძლევა, რომ დაზუსტეს ამ სანაცვლო სირთულე და მე ხდება უკვე ამ 250,000-იან ტრაფიკთან, რომელიც სხვადასხვა ზარდა ეს 250,000 მხოლოდ წინათვეს იყო, ხო რა, მხოლოდ მაისის 11 დღეში 70,000 უნიკალური ადამიანი იყო მურწულზე. იმიტომ რომ რეალურად აბიტურიენტების გარდა ხო მე-11 კლასელები, მე-10 კლასელები ემზადებიან და ეს სხვადასხვა ძალიან მისაწვდომია, რომ ასე ადრე იწყებენ ემზადებას. რას გულისხმობ? აი რო ახსენეთ თქვენ ხომ. არა, ძალიან ბევრი ხა, იმიტომ რომ ფაქტია ხა, მე გასაგებია საჭიროებიდან გამომდინარე და მადლობა თქვენ რომ ეს ამბავი გავიგე, მაგრამ ის რომ წარმომავლობა უნდა გცოდნოთ, ეგ ფაქტია და ხა ისედაც შეიძლება პროფესიული ინტერესიდან გამომდინარე ეს ტრაფიკი გასაგებია, მაგრამ ტელევიზია მაინც ხო არა. სრული ბევრი იქნება, მაგრამ შემოპარულებთ ყოველდღე არ მიხსენებიან, რომ ისინი ხვდებიან მხოლოდ ხვალ და 19-ში საგამოცდო ატმოსფეროში გამოცდაზე, ვინც საქართველოს ბანკის უნივერსიტეტს ერთ ჩამონათვალში მიუთითებს თუ ნებისმიერ აბიტურიენტს შეუძლია. ყველა, იმიტომ რომ ეს ტესტი და აპრობაციები არის საჩუქარი ყველა აბიტურიენტისთვის, ანუ მიუხედავად მათი შემდგომი არჩევანის, იქნება ეს ქართულის, უცხოენის თუ მათემატიკის ტესტი, უნდა ივარჯიშოს და გაძლიერდეს მოემზადოს ყველა ეს ესეთი თამამი განაცხადი, იმიტომ რომ კარგი განათლებული აბიტურიენტი ყველასთვის კარგია ქვეყნის მასშტაბით, ხო მინიმუმ. უკვე შერჩევას რაც შეეხება იგივე ჯილდოს ბონუს, რომელიც ლონდონის საფონდო ბირჟას ეხება და სხვა ბონუსებს, რომელიც უნივერსიტეტში არის დაფინანსების კუთხით და ასე შემდეგ, ეს უშუალოდ იმ სტუდენტებს ეხებათ, რომელსაც ბიზნეს ადმინისტრება აინტერესებთ და გახდებიან ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები. ვარჯიში ყველას და კიდევ უფრო მეტი ჯილდო საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის შემოიპარება თუ ისე შემოვა, კი. მომავალზე ორიენტირებულ თაობას. შესაძლებელია კიდევ რეგისტრაცია იქნება არის ადამიანსაც აინტერესებს რომ ვთქვათ მსგავსი გამოცდილება მიიღოს და ჯერ არ ქონდა ინფორმაცია. რეგისტრაცია შესაძლებელია. პროექტ ბევრი დაიღალა ძალიან ერთა. დღევანდელი ხვალინდელი დღისაც და სხვა შორის ეს მიმდინარეობს 24 საათის განმავლობაში კონკრეტულ თარიღში 19-ში და აქვე მინდა დავაანონსო ჩვენ კიდე დამატებით ბოლო საჩუქარი გვაქვს უკვე უშუალოდ უნარებში, რომელიც ივნისის თვეში გაიმართება და ესეც რა თქმა უნდა მთელი 40,000 აბიტურიენტისთვის იქნება ხელმისაწვდომი. მე მგონი ამ უნარებთან დაკავშირებით კიდევ ხალხი მოგვიწევს აღარქისთან შეხვედრა და სხვა თემებზე, თუმცა რამდენიმე თემა საგანმანათლებლო ბოლო აქტივობიდან გამომდინარე, მათ შორის სტატისტიკა, რაც თავად განათლების მინისტრმა, ვიცე-პრემიერმა ჯეჯელოვამ გამოაქვეყნა, ამას წინაც მე მგონი გახდება ჩვენი შემდგომი გადაცემების მსჯელობის სახანი, ისევე როგორც განათლების დუალური მოდელი დიახანა. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, შეიძლება თქვენ რადგან ასეთი სტატისტიკა გაქვთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით, შედეგები როგორი არის აბიტურიენტებზე და დაახლოებით როგორი არის ცვლილება სექტემბრიდან წლის ბოლომდე? თუ გაქვთ ეს სტატისტიკა? კი, გვაქვს ეს სტატისტიკა. ნუ პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ სექტემბერში ამდენი არ იწყებს მომზადებას, ხო? ეს გეომეტრიული პროგრესი ხო, ტესტირებამდე ცოტა მერე მიდიან. თვის განმავლობაში კი ბატონო. თუმცა ყველა ცოტა ესეთი სიტყვა არის, ხო? 70-72% იმ აბიტურიენტებისა, ან მათ შორის მე-11 კლასელებისა, ხო, ისინი ჯერ აბიტურიენტები არ არიან, როგორც წესი აუმჯობესებს შედეგს. 70-72%, რაც მე მგონი კაი შედეგი არის. და ფიქრობ საშუალო შედეგი დაახლოებით როგორ ქულებზე არის? გააჩნია საგანს, გააჩნია რომელ კლასელი აკეთებს, ხო, ანუ მაგალითად მე-11 კლასელი ზოგადად ცდილობს რომ გააკეთოს მაგალითად უნარების ტესტი, ხო და შესაბამისად არ არის გასაკვირი რომ უფრო დაბალი შედეგი აქვს, ხო? რთული საქმეა. მინდა დავამატო ჩვენ ასევე
ულოცავთ მე ინდივიდუალურად ყველა ამ გამარჯვებულს, ვინც საუკეთესო შედეგს აჩვენებს აპრობაციაში და ძალიან კარგი კორელაცია რაც იყო ამ დღეებში. პრაქტიკულად ყველა ტოპ შედეგის მაჩვენებელი არის მედალოსანი, ასევე სკოლაში. ანუ იქ კარგი სწავლა, ასევე კარგ შედეგს განაპირობებს და მე ვფიქრობ ლოგიკურად ეს მიბმულია იგივე ეროვნული შედეგებთან. KPI-ს ვერ დავთვლით, რომ აი მაგალითად ვინც გაივლის ამ კურსს, სიტყვაზე 20%-ით გაუმჯობესებს შედეგს რა. რეალურად ამ სტატისტიკას ჩვენ ვაგროვებთ. ჩვენ ამ პროექტში უშუალოდ იანვარში ჩავერთეთ. ანუ თემურისთან ერთად ამ პროექტის განვითარება დავიწყეთ და ამ სტატისტიკას ჩვენ ვაგროვებთ. სტატისტიკურად რელევანტური რო იყოს, ჩვენ ალბათ უკვე სექტემბერში ეს სტატისტიკა გვექნება. თუმცა რადგან შემდეგი შეხვედრების იგეგმება, მიმდინარე აპდეიტს ამოვიღებ სტატისტიკურს. კი, აუცილებლად. კარგი, მე მგონი საკმაოდ საინტერესო საუბარი შედგა. მადლობა აკაკი ხელაძეს, საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის რექტორს, ტრადიციულად საინტერესო სტუმრობისთვის. ჩემი პატივისცემა და მადლობები ასევე ირაკლი ვეკუას, რომელიც წარმოადგენს საგანმანათლებლო ტექნოლოგიების პროდუქტების განვითარების მიმართულებას და მისი მენეჯერი გახლავთ. მადლობა სტუმრობისთვის ირაკლი. და მადლობა მიხეილ თუ რა ქვია იმ ადამიანს, თემურ მიკავას. მადლობა თემურ მიკავას. კაცი პიროვნება, რის გამოც, იმიტომ რომ მურწყო იყო ჩვენი საუბრის მთავარი თემა. ბრენდად შედგა. პასუხს ვაგებ, იმიტომ რომ ახლა რეკლამის დრო არის და შემოსავლების დრო არის TV პირველზე. მადლობთ რომ გვიყურებთ და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით გავაცილებით სტუმრებს და მალე დაგიბრუნდებით. იწყება ფასკუნჯებზე ნადირობა, შოთა მალე წარმოგიდგენთ ორიგ შესაძლო ფასკუნჯს. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილით პირდაპირ ეთერში. ფასკუნჯებზე ნადირობის რუბრიკის დროა პარასკევს. ჩვენი რუბრიკით ვცდილობთ ერთი მხრივ ინტერესი გავუღვიოთ ახალგაზრდებს ტექნოლოგიური სფეროს მიმართ და ინვესტორებს კი ახალგაზრდების იმ იდეების მიმართ, რომელთაც წარმატების შემთხვევაში შესწევთ უნარი სოფლიო შეცვალონ პატარა ქვეყანაში დაბადებული გლობალური იდეებით. დღევანდელი სტუმარის პროდუქტი მართლაც ყოვლის მომცველია, რადგან გვთავაზობს იმას, რაც მსოფლიოს თითოეულ ადამიანს გვჭირდება, სინათლეს. დანარჩენს თავად სტარტაპერი მოგახსენებთ, ლუკა კაკაბაძე, Smart Sky-ის თანადამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი. გამარჯობა, მადლობა სტუმრობისთვის. შეგიძლიათ იბრძანდეთ პლაზმასთან და გაგვაცნოთ თქვენი სერვისი.
პირველ რიგში მოგესალმებით. ეს არის ჩემი პროექტი Smart Sky. შეიძლება შემდეგ სლაიდზე გადავიდეთ. ზოგადად ყველა პროექტი იწყება იმით, რომ ხდება პრობლემა, რომლის გადაწყვეტაც უნდათ. ჩვენ შემთხვევაში ეს პრობლემა იყო ის, რომ მუშაობდით ოფისში და დაგვეწყო არანორმალურად თავის ტკივილი. რატო არის თავის ტკივილი? ყველას თავის ტკივილი. გავარკვიეთ, რომ ეს იყო სინათლის ბრალი და სწორედ აქედან წამოვიდა, რომ ჩვენი განათების იდეა რომ შეგვეცვალა განათება. პირველი პრობლემა იყო ეს და შემდეგში რო ჩავღრმავდით, აღმოაჩინეთ ისეთი პრობლემები, რომ თურმე ძალიან დიდი მოხმარება აქვს ელექტროენერგიის უმაზრო დანაკარგი და ჩვენ შევეცადეთ ეს პრობლემა გადაგვეწყვიტა. შეიძლება შემდეგი სლაიდი. Smart Sky ეს არის ჩვენი ახალი ტიპის ნათება, რომელშიც არის მოთავსებული LED ნათება. რა არის პლუსი ამ ნათების, რომ მისი ჩამონტაჟება შეიძლება უკვე არსებულ განათებებში, საოფისე ნათებებში და შესაბამისად ეს დანახარჯს უმცირებს მომხმარებელს. ასევე ჩვენ ვამონტაჟებთ ისეთ სისტემას, რომელიც რეაგირებს ადამიანის გასვლაზე და თუ მას თქვენ დერეფნებში გამოიყენებთ, თქვენ შეგიმცირებთ დანახარჯს, რადგანაც საღამოს თქვენ არ მოგიწევთ თლიანი შუქის ჩაქრობა ან თელიღამი დატოვება, რომ დიზაინი ლამაზი იყოს. ის უბრალოდ მოუკლებს ელექტროენერგიის მომხმარებას, შუქი დაიწევს, მაგრამ დიზაინს შეინარჩუნებს. როდესაც ადამიანი ახლოს გაივლის, ის აინთება. ეს არ არის, შეიძლება ითქვას, რომ სადარბაზოებშიც იგივე აყენია, ეს არ არის, რადგანაც სადარბაზოებში, რომლებიც აყენია, ისინი მუდმივად ქრება, აინთება. ჩვენი ნათება ამას არ იზამს, თქვენ არ შეგაწუხებთ, რადგანაც ის ითვლის გავალადობას და ან შედეგად ანთებს რამდენადაც საჭიროა იმდენად ნათებას. გთხოვთ შემდეგი სლაიდი. მომხმარებელი დღესდღეობით მე ვხედავთ ჩვენ მომხმარებლებს ოფისებში და დიდ დაწესებულებებში, სადაც არის დიდი დერეფნები და მათ მუდმივად უწევთ სინათლის გამოყენება. შესაბამისად ეს დანახარჯს მათ სერიოზულად შეუმცირებს, ასევე გაუხსნით ადამიანების რისკს, რომელიც ბევრად ბედნიერები იქნებიან, იმიტომ რომ მათ თავის ტკივილი და ასე შემდეგ პრობლემები არ ექნებათ, დაღლილობაც იწვევს და ასევე ბიოსახლები, რომლებიც იყენებენ ალტერნატიულ ელექტროენერგიას და მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება ნაკლები დანახარჯი ქონდეთ. გთხოვთ შემდეგ სლაიდზე გადავიდეთ. ეს არის ჩემი გუნდი, მე და ჩემი მეგობრები, რომლებიც არიან ინჟინერები და ჩემი ერთი მეგობარი სანდრო თავარტკალაძე, რომელიც არის დიზაინერი. და შემდეგ სლაიდი. მადლობთ ყურადღებისთვის. ჩვენ მოვჭი. შეგვიძლია განვაგრძოთ კითხვა-პასუხის რეჟიმში, დავზანდეთ. თქვენ თქვით, რომ არ არის ჩვეულებრივი, ანუ არ გავს სადარბაზოების ნათურებს, რომელიც ხო პატარა გავლაზე რეაგირებს. კიდე პრობლემა ის არის, რომ სანამ ღრმათ არ შეხვალ სადარბაზოში და კისერს შეიძლება წაიმტრიო, ან მანამდე არ ინთება, ძალიან ახლოს უნდა მეხვიდე და ნუ ეს სულ ჩაქრობა ანთება, რაც დიდი ოფისებისთვის არასერიოზულია. თქვენ როგორ გადაჭერით ეს პრობლემა? ჩვენ გამოვიყენეთ ზოგადად სადარბაზოებში იყენებენ მხოლოდ სენსორს. ჩვენ ეს სენსორი დავუკავშირეთ ეგრეთ წოდებულ მოტორს, ჩვენ ვეძახით ადამიანებს რომ ადვილად გავამარტო პროცესორი შეიძლება ითქვას, რომელიც ითვლის ადამიანების გავლის რაოდენობას და ახდენს შემდეგში ამ დათვლების შედეგად ანთებს საჭიროების მიხედვით განათებას. თუ თქვენ დერეფანი არის მოძრავი, მაშინ ის არასდროს არ ჩაქრობს და ნათებას და თქვენ ვერც იგრძნობთ რომ ეს ნათება ქრება. ანუ სტატისტიკურ ანალიზს აკეთებს. კი, ასევე სადარბაზოს ნათებებს არ აქვს ესეთი ფუნქცია, როგორც განათების დაწევა. ისინი ან აქრობენ, ან ანთებენ. ჩვენ შემთხვევაში ესე არ არის, ჩვენ შემთხვევაში მხოლოდ განათების დონე იწევს. იწევს და ნათება მაინც რჩება. ნათება მაინც რჩება, არ ქრება ბოლომდე. პრობლემა როცა წარმოაჩინეთ, თქვით რომ აი თავის ტკივილი და ასე შემდეგ. ამას რამე მეცნიერული საფუძველი აქვს, რომ აი ამ ტიპის დღის განათებები, როგორც ოფისშია, ეს თეთრი ოფისში საავადმყოფოებში, ანუ ეს მართლა ზემოქმედებს ადამიანს. ეს არის ჩემი, ასე ვთქვათ, გამოკვლეული, ეს არის ბევრი სპეციალისტის ჩატარებული კვლევები. ჩვენ მითითებულიც ჰქონდა, როცა სხვა წარდგენას ვაკეთებ, რომ მითითებული მაქვს, რომელი კვლევებია ზუსტად, საკმაოდ ბევრი კვლევები აზუსტებს ზუსტად ლუმინოფორის ტიპის განათებებს. ჩვენი არის LED განათება, უფრო თანამედროვე ტიპის და ეს ლუმინოფორი ზოგიერთ ადამიანში იწვევს თავის ტკივილს და ზოგიერთში იწვევს დაღლილობას.
უმეტესობა არც იცის რომ ეს იწვევს თავის ტკივილს. სხვადასხვა რამოდენიმე წარდგენაზე, როცა თქვი თავის ტკივილი, ყოლა უი რატო აქ თავის ტკივილი ეხა ვხდები და ასე შემდეგ. აი ჩვენ სტუდიაშიც გავიგონე გადავაპარაკეთ. აი კარგ ორი გამოკვეთილი უპირატესობა. ერთი იზოგება ელექტროენერგია და მეორე იწევს მაღლა შრომის პროდუქტიულობა. და განათება, რომელიც არის ყოვლის მომცველი. ანუ ეს არ არის მარტო საქართველოსთვის შექმნილი პროდუქტი შესაბამისად და ეს დანარჩენი გეგმები მაინტერესებს გაფართოების. საერთოდ ეს ბაზარი როგორ არის მოწყობილი? ჩვენთან არის მარტო რომ LED ნათურები არ არის ოფისებში, თუ მსოფლიოს ან განვითარებულ ქვეყნებში როგორ არის? როგორი ადრესაცია გაუწევთ? თქვენ კითხვა. ზოგადად საკმაოდ კონკურენტული ბაზარია, რადგანაც ჩვენ ვადარებთ ხოლმე პურს, იმიტომ რომ ნათება ყოველს ჭირდება და ზოგადად ძალიან დიდი კომპანიები არის რამე დაინტერესებული. ჩემი როგორც აღნიშნე უკვე რომ ჩანაცვლების სისტემაა ჩვენი ან თლიან ნათებას არ თავაზობთ ჩვენ თავაზობთ არსებულ მოდიფიკაციას რაც არის ძალიან მარტივი და ასევე დანახარჯების ნაკლებ დანახარჯი საჭიროს სწორედ საქართველოს ბაზარზე სწორედ ამიტომ არ იცვლება დღესდღეობით იმიტომ რომ ბიზნესმენს არ აწყობს ორჯერ მეტის გადახდა LED ნათურაში მიუხედავად იმისა რომ შეიძლება სამჯერ მეც მუშაობს ის LED ნათურა და ასევე მინდა აღვნიშნო ის რომ სოფლიოს ბაზარზე კი არის ასეთი ნათები LED ნათებები, რომლებიც რამოდენიმეჯერ ძვირიღირს და მხოლოდ მაღალ განვითარებულ ქვეყნებში სერიოზულ ოფისებში აყენია და რადგანაც პრაქტიკულად თქვენ თუ ძალიან არ ზუნავთ იმისზე, თქვენ ამ ნათებას არ იყენებთ. იმისზე და ნუ პროდუქტიულობაზე. და სად გაქვთ ანუ განვითარების გეგმა, რეგიონული გეგმა გაქვთ, საერთოდ როგორ აპირებთ, აი მაილსტონებად რო დავყოთ თქვენი განვითარების გეგმა. დღეს სად ხართ, სად ექნებით 3 წელიწადში და ასე შემდეგ. ჩემი აზრით დღეს ყოველთვის ვიწყებთ ხოლმე იმით რომ ჯერ ჩვენ ქვეყანაში განვითარდეთ რაღაც დონეზე. რადგანაც მარტივია ლოკალურად და შემდეგში შევეცადოთ რომ უცხოეთში გავიტანოთ. ზოგადად სირთულე ხშირად იმაში მდგომარეობს ხოლმე რომ თუ თავიდან ბოლომდე წარმოვიდებათ თქვენ ქვეყანაში, თქვენ რო ეს გაიტანოთ, გყიდებათ ბევრი პრობლემა. ჩვენ შემთხვევაში თავიდან ბოლომდე არ ხდება წარმოება, ნაწილების სხვადასხვა ქვეყნებიდან ყიდულობთ, ჩამოდის საქართველოში, იწყობა და გადადის შესაბამისად მისი გადატანა სხვა ქვეყნებში არ წარმოადგენს პრობლემას, რადგანაც იმისი აწყობა დღეს თუ საქართველოში ვაწყობთ, შეიძლება სხვა ქვეყანაში დაიწყოს და მასშტაბირებად ხდება. ეს ერთი მხრივ კარგი გეგმაა სკეილინგის, რომ ესე გამოიწერო ყველგან და ჩავიდეს, მაგრამ მეორე მხრივ აი ვიწყებთ საქართველოთი და პრინციპში არ არის ჩვენთან ის ბევრი ბიზნეს ცენტრი, ანუ შეგვიძლია სწრაფად შევიდეთ ყველგან. ამ შემთხვევაში აი ეს ის რომ სხვადასხვა ქვეყნებიდან მოგვაქვს ტექნოლოგიები ეს ხო გიძვირებთ, ანუ ხო არ გიფიქრიათ, რომ საწარმოო პროცესი თქვენ თვითონვე აგეწყოთ თუ ძალიან დიდ ხარჯებთან არის ეს და ზოგადად გიფიქრია, მაგრამ ზუსტად ეს არის პრობლემა, რომ თვითონ LED-ის როგორც ნათების წარმოება არის ძალიან დიდ ხარჯებთან დაკავშირებული, რადგან თლიანი ქარხანა ჭირდება ძალიან დიდი, რომელიც სპეციალურ ტექნოლოგიებს იყენებს. და შესაბამისად ამისი საქართველოს გაკეთება პრობლემასთან საკმაოდ დიდი პრობლემური იქნება, მაგრამ იდეაში თუ ჩვენი ბიზნესი განვითარდება და ჩვენ გვეყოლება საკმარისი მომხმარებელი, რომ გავიტანოთ ეს სიტუაცია ევროპაში და ასევე დავამტკიცოთ, რომ ჩვენი ნათება არის ძალიან ეფექტური და ეს შემდეგში აუცილებლად როგორც ყოველ დიდი კომპანია, რამე ნიშა უნდა ავიღოთ ის ნაწილი, რომელიც ძალიან ძვირფასია ჩვენ პროდუქტში, სწორედ იმის წარმოებას ვაპირებთ, რომ მომავალში დავიწყოთ თუ შევძლებთ ამ თქმა. აი თქვენ გაქვთ ინოვაცია, მაგრამ ეს ინოვაცია არის ადვილად კოპირებადი. ამისგან როგორ ეცავთ თავს? თუ თქვენ მართლა გამოგივიდათ, რომ ყოვლის მომცველი გახდეს თქვენი ნათება და ყველა ოფისი მან გაანათოს, როგორ იცავთ კომპანიებისგან, თავს კომპანიებისგან, რომელიც თავიანთ ქვეყნებში უფრო იაფად აწარმოებენ ამას და დემპინგური ფასებით გაგდევნიან ბაზრიდან. საბედნიერო და ჩვენ შემთხვევაში ვიყენებთ ალგორითმს და ეს ალგორითმი ერთგვარი ღირებულება აქვს და ამის დაცვა შეიძლება. რა თქმა უნდა, ყველაფერს კოპირება შეიძლება, iPhone-ს დააკოპირებ, რატო შეიძლება ნათება დააკოპირო, უბრალოდ როგორც იცით, იმიტომ ყიდულობ თქვენ ნამდვილ iPhone-ს, რომ ის ბევრად ხარისხიანია, ბევრად მუშაობს და ფასში განსხვავება თქვენ იმდენად არ გაძლევთ ხარისხში განსხვავება, სწორედ ამ ნიშის დაკავებას ვაპირებ, როგორც დღეს იქცევა დიდი კომპანიები და კარგად, გადავიდეთ მონეტარიზების გეგმაზე.
საერთოდ როგორ არის ეს ფინანსური მხარე მოწყობილი, ფინანსური პროექცია მაინტერესებს კომპანიას. ანუ თქვენ რა გიჯდებათ ერთეული საწყობად, ვიდგირებულება რა არის და რამდენად ამონტაჟებთ მერე და სამონტაჟო პროცესი, ის სერვისი არის, თიც კიდე მონეტარიზება შეგიძლიათ როგორ ხდება, სიტყვაზე ინვესტორმა რომ მოინდომოს, რომ აი მივალ ახლა და ფულს ჩავდებ ამ ბიზნესში, რა მონეტარიზაციის გეგმას წარუდგენთ? გასაგებია, პირველ რიგში ჩვენი იდეა ის იმაში იყო, რომ ეს გაგვეყიდათ ასში როგორც პაკეტი, რომლის შესაძლოა შეიძლება, რადგანაც ჩვენ მოვიფიქრეთ ისეთი სისტემა, რომელიც შეგნეულობას ძალიან სწრაფად ცვლილება შეიძლება, უბრალოდ აი ნებისმიერ ადამიანს შეიძლება რომ შეცვალოს. შესაბამისად, ამის სერვისის შეთავაზებას დასაწყისში ვაპირებთ, მაგრამ მომავალში იდეაში არ უნდა გავაკეთოთ ეს, იმიტომ რომ ზედმეტი შრომა, რომელიც არ დაფასდება და არ მგონია ბევრი ფული გადაიხოთ ამაში. და ხოლო ჩვენი მოგება საკმაოდ დიდი ნიშა უკავია დღეს ნათების ბიზნესში, იმიტომ რომ ისეთი რამე არის, რომ ყოველს არჩეული აწარმოოს და საკმაოდ დიდი ნიშა გვაქვს ჩვენც დაკავებული. გვაძლევს ამას საშუალებას ჩვენი შენაყიდი პროდუქცია, რომ იგივე ფასი დადგეს, რაც თქვენ მხარისხო ჩინური ნათება რომ იყიდოთ, მოდი ესე ვიტყვი. რამდენი ხანია რაც დაიწყეთ საქმე? 4 თვე არის იდეიდანაც მოვიდა უბრალოდ 4 თვე. ანუ ტექნოლოგია უშუალოდ როდის გეჭირათ ხელში? 1 თვის წინ შეიძლება ესე ითქვას. და აი რა დინამიკა ლოკალურ ბაზარზე? უკვე გადახვედით სეილების ეტაპზე? სეილების ეტაპზე გადასვლა ჩვენ შემთხვევაში გაგვიჭირდა, რადგანაც კაპიტალტევადი საქმიანობაა. და შესაბამისად დიდი რაოდენობით რო აწარმოო, პრობლემას წარმოადგენს. შესაბამისად ვცდილობ რომ ჯერ გავიგო ზუსტად ის გავიგო რა პრობლემა შეიძლება შეექმნა შემნათებას. ფიდბექი ცოტა მოგეს ტესტინგის და რა ინვესტიცია დაჭერდა, ანუ პრესიდი რამდენი იყო და კიდე აპირებთ თუ არა მოიზიდოთ და კაპიტალის მოზიდოს, რა თქმა უნდა, ვცდილობ და ვაპირებთ, იმიტომ რომ კაპიტალის მოზიდოს გარშე შეუძლებელია ესეთი ტიპის პროექტის განხორციელება და ზოგადად ჩვენ ვცდილობთ რომ ისეთი დონეზე დავიყვანოთ ჩვენი პროდუქცია, რომ არც ძალიან კაპიტალტევადი იყოს ამის წარმოება და არც უხარისხო გამოვიდეს საბოლოო ჯამში. და სწორედ აი ამ რეჟიმში ვართ ახლა. ზოგადად კაპიტალის მოზიდოს ვაპირებთ, რადგანაც ვერ დავაკონკრეტებთ ზუსტად სად, მაგრამ იტალიაში ვაპირებთ წასვლას. კონკრეტულ პროექტი ტარდება და შესაბამისად იქ ვაპირებ რომ მოვიძიო ინვესტორები და იტალიამდე ძალიან ისე არ ვახმაურებ რომ სად და როგორ მივიდივარ. ანუ თქვენ უკვე seed capital-ს ეძებთ და არა უკვე სერია და სერია B-ზე არ გადასვლა. რამდენი გჭირდებათ იმისთვის რომ თქვენი ერთი მხრივ ტექნოლოგია განავითაროთ ისე რომ უნაკლო იყოს, მეორე მხრივ სკეილინგი გააკეთოთ ბიზნესს და უკვე შეძლოთ რომ ქართულ ოფისებში შეხვიდეთ. ჩვენ დასრულებული გვაქვს ფული, დასაწყისში გვინდოდა 30000, რომ ზუსტად ის პროდუქცია ლარჯია საუბარი, საკმაოდ არც თუ ისე დიდი არის სოფლიოს ბაზრისთვის, მაგრამ საქართველოსთვის საკმაოდ დიდი ფული არის. და შესაბამისად ამ ფულით ჩვენ შევძლებდით, რომ გვეწარმოებინა ეს პროდუქცია ისეთი, როგორც მომხმარებელისთვის ძალიან კომფორტული იქნებოდა და არ იქნებოდა პრობლემა. რა მასშტაბით გეწარმოებდა? დასაწყისში ვფიქრობდით, რომ სადღაც 5000 სალზე ჩამოვიტანა, რადგანაც ზოგადად სარისკოა ძალიან დიდი რაოდენობით ჩამოტანა, იმიტომ რომ სანამ ესეთი ახალი ინოვაციური პროდუქტი არ დაიტესტება, არ შეიძლება და დატესტოს არ გულისხმობ მე 10 წელს გაყიდოს, ეს აუცილებელია რომ 1000 წელზე მეტი იყოს, რომ სუსტი შედეგი დაიდოს, რა ხდება და როგორ და აი ეს რაოდენობა რაც 30000 ლარში ეტევა, რამდენ ოფისს გაანათებს? რამდენ კვადრატულ მეტრს გაანათებს? სხვადასხვა ესეც პლუსი არ აღნიშნია ჩვენი ნათება, რომელიც ზუსტად იგივე სიმულარის მოიხმარს ჩართულ რეჟიმში, მაქსიმალურ ჩართულ რეჟიმში ორჯერ მეტ კვადრატულობას ანათებს, ვიდრე ჩვეულებრივი ნათება, რომელსაც წაყენია და შესაბამისად განაწილებადობაც მეტი აქვს. ან თუ თქვენ შეატყობთ ხოლმე ოთახებში არის ბნელი კუთხეები და არის ნათელი კუთხეები. ჩვენ შემთხვევაში მაქსიმალურად თანაბარია ეს. და შევნიშნე რომ ცოტა სხვა შეიდი ქონდა და უფრო მოყვითალო იყო ვიდრე ეს შეიდი თავიდან ჩვენ ეს შეიდი არის იმისგან გამოწვეული, რომ ეს არის დღის ნათება.
და ძალიან უცნაური ფერი აქვს შესაბამისად თუ დააკვირდებით, როდესაც თქვენ ყიდულობთ ნათურას, სხვადასხვა ფერები აქვს, შეიძლება თეთრი ფერის იყოს, მაგრამ შიდა ფერები აქვს, ეს ისეთი ფერია, რომელიც ყოველს ნაკლებად აღიზიანებს თვალს. დიდი მადლობა, ურმეს მადლობა, გისურვებ წარმატებებს. პირდებით, რომ აი პირველი როცა იშოვით seed capital-ს და გადახვალთ საწარმოო მასშტაბებზე, ჩვენ დავაყენებთ ჩვენს ოფისებში, აგერ Forbes-ში დავაყენებთ თქვენ ნათურებს. მადლობთ. და ამით დავზოგავთ ელექტროენერგიას და დავიცავთ თავის ტკივილისგან. მადლობა ლუკა გაგავაძეს, მადლობა მისი პრეზენტაციისთვის, დარწმუნებული ვარ. კომპანიების დაინტერესდებიან მსგავსი ისეთნი როგორც არიან ჩვენი პარტნიორები, მათ შორის ახალი ნათებაც და სხვაებიც, ლუკას და მისი პარტნიორების აქტივობით, საკმაოდ საინტერესო და მრავალმხრივი პრეზენტაცია იყო. ჩვენ ახლა უნდა ვნახოთ ელენე კვანჭელაშვილის ანალიტიკას ანონსი, რომელიც დღეს 3 საათზე წარადგენს თქვენთვის ექსკლუზიურად საკმაოდ საინტერესო თემებს და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით ჩვენი ეპილოგური ნაწილით. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს. თამბაქოს ალტერნატიული პროდუქტების მიმართ იგივე შეზღუდვების დაწესება, რასაც საქართველოს ჩვეულებრივი სიგარეტის შემთხვევაში გეგმავს, გამოიწვევს ამ სფეროში ტექნოლოგიური განვითარების შეჩერებას და მილიონ მწეველს წაართმევს შესაძლებლობას გადაერთოს ნაკლებ რისკიანი პროდუქტების მოხმარებაზე. ასე აფასებს ევროპარლამენტი დღეს საქართველოში ყველაზე ხმაურიან კანონპროექტს. ყველა პოზიცია ერთ სიუჟეტში და ბიზნესის დათმობილი პირდაპირ ეთერი ანალიტიკაში. EBRD დიდი მოლოდინის მიუხედავად საქართველოსთვის ეკონომიკური ზრდის პროგნოზს უცვლელად ტოვებს. მსოფლიო ბანკი კი საერთაშორისო სავალუტო ფონდის შემდეგ საქართველოსთვის პროგნოზს ამცირებს. როგორ აფასებენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები საქართველოს ეკონომიკური ზრდის პერსპექტივას მიმდინარე და მომავალი წლებისთვის და რა გამოწვევებს ხედავენ ისინი საქართველოს ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით. ამ თემებს ვაანალიზებთ რუბრიკაში ტენდენცია. რუბრიკის ანალიტიკოსი ივაის საქართველოს ხელმძღვანელი რუსლან ხოროშვილია. ერთ-ერთ მთავარ რისკად მსოფლიო ბანკი სახელმწიფო საწარმოების ვალის მაღალ მაჩვენებელს ასახელებს. მუშაობთ იმისთვის, რომ თქვენ ზუსტად დაინახოთ, სად არის რისკი. პარასკევს 3-ზე და 11:30 ანალიტიკის დროა. ველოდებით ელენე კვანჭელაშვილის ანალიტიკას დღეს ზუსტად 15 საათზე და საღამოს უკვე შემაჯამებელ ნაწილს 22 საათსა და 30 წუთზე და სანამ უქმეების დანარჩენ ორ დღესთან დაკავშირებით კიდევ კარგ დასვენებას გისურვებდით, იქამდე დღის ვიდეოს წარმოგიდგენთ, რომელსაც ხოლმე მთელი კვირა ვინახავდით და აღმოჩნდა, რომ პარასკევს შეგვიძლია გაგიზიაროთ. თან პარასკევს ხო ზოგადად არ უშვებთ ხოლმე, მაგრამ აი რამდენი ხანი შეიძლება ეს მალოთ. კრავთა დუმილი. ო აი კრავთა დუმილი შეგვიძლია დავარქვათ პირობითად. ვიდეოში ჩანს პატარა კრავი, რომელიც ხელოვნურ საშუალოსნოში იზრდებოდა 4 კვირის განმავლობაში, ახლა უკვე გაცილებით მოხუცე იქნება. 8 კრავი მომწიფებამდე გადაიყვანეს გარეგან ხელოვნურ საშუალოსნოში, სადაც მათ ზრდა განაგრძეს. ამ მოწყობილობას ბიობეგი, ანუ ბიოჩანთა ჰქვია და იცავს ჩანასახს გარე სამყაროსგან. ბიობეგი პლასტიკური ჩანთაა, რომელიც დედის საშუალოსნოსაა მიმსგავსებული. ჩანასახს განვითარებაში ელექტროლიტური სისტემა ეხმარება. კრავის ჭიპლარი მიერთებულია მოწყობილობას, რომელიც სისხლს ჟანგბადითა და მყვებავი ნივთიერებებით ამდიდრებს. ერთი თვის განმავლობაში კრავის ტვინი და ფილტვები ყალიბდებოდა, მათ გაახილეს თვალები, მოიზარდეს მატყლი და ისწავლეს ყლაპვა. ერთ დღესაც ეს მოწყობილობა შეიძლება ადამიანების ჩამოუყალიბებელ ჩანასახებსაც დაეხმაროს განვითარებაში, მაგრამ ახლა ცდები ჯერჯერობით მხოლოდ ცხრებზე ტარდება. და კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც დილით ჩვენ გავახმოვანეთ, ეს ღამით ჩვენმა საინფორმაციო სააგენტო BM.G გაავრცელა კომპანია ჯორჯიან მანგანეში, რომელიც კარგად მოგეხსენებათ ჭიათურ მანგანუმს, ზესტაფონის სფეროს და ვარციხა ჰესპლობს, სახელმწიფომ სპეციალური მმართველი დანიშნა
როგორც გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო იუწყება კანონმდებლობის სრული დაცვითა და სასამართლოს თანხმობით. ისინი აცხადებენ, რომ კომპანია, რომელიც წლებია ფლობს მანგანუმის მადნის მოპოვების ლიცენზიას და ახორციელებს მანგანუმის გამდიდრებისა და გადამუშავების საქმიანობას, სახელმწიფოს მხრიდან არაერთი დაჯარიმების და ადგილზე მძიმე ეკოლოგიური მდგომარეობის გამოსწორების მიზნით გონივრული ვადის განსაზღვრისას კვლავ აგრძელებდა საქმიანობას გარემოს დაცვითი კანონმდებლობის მძიმე დარღვევით, რაც საბოლოოდ დადასტურდა მიმდინარე თვეს დათვალიერების შედეგად. შესაბამისად, არც მეტი არც ნაკლები სახელმწიფო მიიღო ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება, რომ ეკოლოგიური კატასტროფაო, რომელიც შესაძლოა იქ ადგილას იყოს, ოღონდ ეს ამ ეკოლოგიური კატასტროფისკენ ეტყობა ესე ნაბიჯ-ნაბიჯი მივდიოდით მთელი ამ წლების განმავლობაში. მათ დანიშნეს სპეციალური მმართველი და შესაბამისად წარდგენილი იქნა სამინისტროზევე დაყრდნობით ფეროშენობთა ქარხანაში და ასევე ძირითადად მას გამოცდილება მაინც ფეროშენადნობა ქარხანაში აქვს. საუბარია ბატონოს ნიკოლოზ ჩიქოვანზე, რომელიც წლები ფეროშენადნობა ქარხნის დირექტორი გახლდათ. იგი კარგად იცნობს ასევე ჯორჯიან მანგანიზისში არსებულ პრობლემებს და სამინისტრო იმედოვნებს, რომ ძიმე ეკოლოგიური მდგომარეობის გამოსწორება ჭიათურაში და ზესტაფონში ბატონ ნიკოლოზ ჩიქოვანი დროულად შეძლებს. მე დილით საკმაოდ კარგად მიმოვიხილე ლექსიკა ფრაზეოლოგია ამ განცხადების მეტგაგრძელებას არ ვაპირებ გარდა იმისა, რომ საკმაოდ დეტალურად მივადენებ თვალყურს აღნიშნულ кейს, რომელიც იმედი მაქვს, რომ არის ეკოლოგიაზე ზრუნვა, თუმცა მაქვს საკმაოდ დასაბუთებული ეჭვი, რომ ამის უკან სხვა და ტიპიურად განსხვავებული ბიზნეს ინტერესებია, რომელშიც სახელმწიფო სტრუქტურები აგრესიულად ჩაერთენ. შეგახსენებთ, რომ ჯორჯიან მანგანიზი და ამასთან დაკავშირებით Forbes-ი წერდა, ერთადერთი ქართული კომპანიაა, რომლის ჯარიმებმა სახელმწიფოს მხრიდან $9 მილიარდ გადააჭარბა. ნახოთ, რა იქნება, მე საკმაოდ საინტერესო ინფორმაციებს ველი ამ თემაზე უკვე ორშაბათიდან. დღეს ანალიტიკას დღეა და თენლინე კვანჭილაშვილს და სულ 10 წუთში იქნება გვანცალავიტე, მაგრამ მანამდე შოთა სურს რაღაც ის. მინდა და მეკითხა, ხო, მენეჯერი ხარ ახლა და მეც მენეჯერი ვარ პრინციპში და აი დანიშნა სპეციალური მმართველი ჩვენ ბიზნესში. აი Forbes-მა ცუდი რაღაც გაქვს, ბევრი ხეები მოჭრა და მოვიდა რაღაც მენეჯერი და თქვა, რომ აი ეს გარემოს მდგომარეობა რომ გამოსწორდეს, ვიცი რა, მეტი ინვესტიცია საჭირო და აი ეს ანუ სახელმწიფომ უნდა ჩადოს მე ინვესტიცია ამაში? და არა, სახელმწიფო არაფერს არ ჩადებს, ხადია. ერთ მარგალიტს გეტყვი, რაც შენ დილით გამოტოვე, ნახე. მოკლედ, მდგომარეობა ხო გაირკვაო და მთელი ამბავიაო. ხაზგასმით გვინდა აღნიშნოთ, რომ კომპანია ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს ფუნქციონირებას. სამინისტროს განცხადება არ ემუქრება დათხოვნა მომუშავე პერსონალს. და ეტაპობრივად კომპანიის სპეციალური მმართველის მიერ წარმოდგენილი იქნება გეგმა გრაფიკის სიტუაციის გამოსწორებისთვის. შესაბამისად, აი ხო კიდე ერთი არის, ნუ ეს საერთოდ მარგალიტია. სამინისტრო ბრძანებს, ამასთან მისასალმებელია ფაქტი, რომ გარემოს დაცვის სამინისტრომ კომპანიას არ შეუჩერა საქმიანობის ნებართვა და ლიცენზია, რაც თავისთავად აარიდებს ქვეყანას საწარმოო პროცესის გაჩერებას. ანუ თავისთავს ეუბნებიან მადლობას და მიესალმებიან, რომ ეს როგორ დაიცვეს ბიზნესის ინტერესი და აი რაც შეეხება იმის მართლობას, სწორი შედარება გააკეთე, პრინციპი სახელმწიფო, ოღონდ რესურსი, რაც შენ აღნიშნე, იქნება კომპანია შეფასე ჯორჯიან მარგანიზის. ეგ 2x2 4-ია. კონკრეტული დანიშნულება აქვს, მდგომარეობის გამოსწორება, საოპერაციო ხარჯები, რომელიც ვერ გადაახდა, ანუ აი ამდენი გჭირდება ამისთვის, ამდენი ამისთვის და ეს მართველი რას იზამს ახალს ეგ მაინტერესებს. აი ახალს რას იზამს? რა კეთებოდა ძველი, შესაბამისად ამაზეც გვექნება საკმაოდ საინტერესო კვირა მომავალი და არანაკლებ საინტერესო Forbes. კარგი. ბედნიერი უქმეები, თან უქმეები ისეთი სუყე გამოგივიდათ ამ კვირაში. კარგ შრომას გისურვებთ ორშაბათიდან, მანამდე კარგად დაისვენეთ. ბედნიერად.